BMG წარმოგიდგენთ. მე გიორგის საკადევარ მოუწყობილ ტელეკომპანია პირველი და მე საქმიანი დილა BMG ის კაპიტალის წარმოადგენს. ბოლო 6 თვეში გადაჭარბებული ხმაურის და პიროტექნიკის კანონდარღვევით გამოყენების გამო უკაცრავად მეგობრებო პატარა ტექნიკური ხმია მოსწავლეებში გამოვასწორებ. ერანგი არ გიჩერდა კარგავთ და გამისწორეს შესაბამისად. მე მგონი ახლა ვიზუალი შესაბამისობაშია მოსული სრულად და ასე უყურებს ყველა დეტალს ჩვენი საეთერო დილა უთენია და ცდილობს რომ წამითაც არ დატოვოს პატარა ვიზუალური შესაბამებიც კი. მადლობა მათ ეს თავდადებული მუშაობისთვის. ბოლო 6 თვეში კი გადაჭარბებული ხმაურის და პიროტექნიკის კანონდარღვევით გამოყენების გამო 60 ჯარიმა გამოიწერა და 153 გაფრთხილება გაიცა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ BMG-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად ჯარიმების მოცულობამ ონავარა საქართველოს მოქალაქეების მიმართ 29550 ბარი შეადგინა. დარღვევებს შორის ყველაზე ხშირი ფიზიკური პირების მიერ პიროტექნიკის აკრძალულ დროს მოხმარება გახდა. ჯარიმების მეტწილი 17000 ლარი კი იურიდიულ პირებს გაეკისრათ, აცეს მიკვეს. გადაჭარბებული ხმაური თითქმის 6 თვეა, რაც დასჯადი გახდა. ადმინისტრაციულ სამართალდამღვრევათა კანონში ცვლილებები გასული წლის ივნისში შევიდა და აგვისტოში ამოქმედა. რაც შეეხება ხმაურის დასაშვებ დონეს, საცხოვრებელ სახლებში დღის საათებში ხმაურის შეღწევი ოდენობა არ უნდა აჭარბებდეს 35 დეციბელს. ჩვენმა ანალიტიკოსმა ესე გადაწყვიტა ამ ყველაფრის ვიზუალიზაცია დეციბელი ცალკე მესმის მის. ღამის საათებში კი 30 დეციბელს კაფე-ბარებისთვის, რომლებიც საცხოვრებელ სახლებთან ახლოს არის განთავსებული ხმაურის დასაშვები ნორმა, დღისით 55, ხოლო ღამით 45 დეციბელია. აი სავაჭრო დაწესებულებებში ხმაურის დასაშვები ნორმა 55 დეციბელია, ყველანაირი ფოიერვერკი ღამის საათებში იგზალება და ასეთის არსებობის შემთხვევაში შესაბამისი სანქციები დაწესდება, თუ გამოგიჭირეს ცხადია. დღის საათებად მოკლედ ითვლება 7-დან 11, ზუსტად ის პერიოდი, როცა BMG-ს გადაცემები გადის, უნდა უყუროთ ამ ყველაფერს, აი ღამის და მაგ დროს შეგიძლიათ გაუშვათ ფოიერვერკები. აი ღამის საათებად კი ამ კანონის და ნორმატიული აქტის მიხედვით ითვლება 23 საათიდან, ანუ ღამის 11 საათიდან დილის 7 საათამდე, ვიდრე საქმიანი დილის შემოქმედებითი ჯგუფი ვიკრიბებით ზოვრეთის პირველ ნომერში. ყოველგვარი ხმაურის გარეშე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ სხვათა შორის ქვეყნები, სადაც ყველაზე მაღალი საბაჟო ტარიფებია. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ხდება ეს იმ ფონზე, როცა პრეზიდენტმა ტრამპმა ფოლადის და ალუმინის იმპორტზე გადასახადების და საბაჟო მოსაკრებლების ზრდაზე განაცხადა. გამყიდველის ვალდებულებების შემოღება ამერიკული წარმოებისა და სამუშაო ადგილების დაცვას ისახავს მიზნად. ტრამპის გადაწყვეტილება კი საფრთხეს უქმნის ქვეყნის მთავარ სავაჭრო პარტნიორებს, ჩინეთს, ევროკავშირს და მეზობელ კანადას. სრულად გადაწყვეტილება სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში გამოცხადდება, რაც ფოლადის იმპორტზე 25%-იან, ხოლო როგორც მოგახსენეთ, ალუმინზე 10%-იანი გადასახადის მოსაკრებლის დაწესებას ითვალისწინებს. თუ გადავხედავთ ტარიფების ზოგადად მსოფლიო პრაქტიკას, დავინახავთ, რომ რაც უფრო განვითარებულია ქვეყანა ეკონომიკურად, მით უფრო დაბალია სავაჭრო ტარიფები და პირიქით, ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში ძალზედ მაღალი იმპორტის ტარიფებია. მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა სწორედ ახლახან გამოქვეყნებული Global Competitiveness Report-ში
გამოქვეყნა ცალკე აღებული მსოფლიო ეკონომიკის მდგომარეობის ანალიტიკა და სხვადასხვა ფაქტორების გარდა ექსპერტებმა ასევე სხვადასხვა ქვეყანაში იმპორტის ტარიფების დონე განიხილეს. და ერთგვარი რეიტინგიც დადეს და აგერ ჩვენ ბატონო მოდი დავთქვით ერთად. ტობათეული მსოფლიო ქვეყნებისა სადაც ყველაზე მაღალი საბაჟო გადასახადებია და მოსაკრებები შემდეგნაირად გამოიყურება. დიახ, პირველ ადგილზე გახლავთ ირანი 28%-ით, მეორე ადგილზე არის ბჰუტანი 22.7%. აი ბჰუტანი განსაკუთრებით საამურაჯგეს, როცა ელექტრიკა რომ გინდა რაღაცა წარმოთქვა. შრი-ლანკა 17.6%, ნეპალი 16.8%, პაკისტანი 16.6%, ზიმბაბვე 14.6%, კამერუნი ასევე არ ჩამორჩება ზიმბაბვეს და ჩვენს 14.6% უნდა გქონდეს, როგორც ზიმბაბვე იტანჯება, ისე უნდა დავიტანოს ჩვენო. ჩადი და გამბია ზუსტად ესე არიან დაწყვილებული 14.3%-ით ბარბადოსთან ერთად, რომელიც 14.2%-ში უსაზღვრავს საბაჟო გადასახადებს და მოსაკრებლებს იმპორტზე. ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რაში ხარჯავს საქართველოს თანხებს და რა პროდუქციის იმპორტით საზრდოობს და არავისთვის დასამალი არ არის, რომ ნავთობპროდუქტების ინდუსტრიის შემდეგ ფარმაცევტული სექტორი ერთ-ერთი ყველაზე ხარჯნევადია, რაც დიდი მოცულობის თანხების გადინებასთან არის. პირდაპირ კავშირში, ხო და ქართულმა Forbes-მა დათვალა, რამდენი წამალი შემოვიდა საქართველოში 2017 წელს, რომელი ქვეყნებიდან და მთლიანად რა თანხები გაიხარჯა ამაში. ცხადია, ჩვენი წყარო სტატისტიკის სამსახურია, საქართველოს სტატისტიკის სამსახური, რომელიც თავის მხრივ შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის მონაცემებით საზრდოობს. და აი ასეა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში 2017 წელს საქართველოში 12,000 ტონამდე წამალი შემოვიდა, რომლის საერთო ღირებულება $354 მილიონ აჭარბებს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ხო, ეს ნიშნავს, რომ $354 მილიონი შაშან გავიდა საქართველოსდან. რის საფასურათაც შემოვიდა აღნიშნული მედიკამენტები. ეს რაოდენობა საქართველოსთვის სრულიად უპრეცედენტოა. ქვეყანაში იმპორტირებული მედიკამენტების დიდი წილი დაფასოებული სახით არის შემოტანილი და ძალიან მცირე წილი არის შემოტანილი ეგრეთ წოდებული საბითუმო შეფუთვები. ქვეყნების ხუთეული, ტოპ ხუთეული, საიდანაც გასაყიდად დაფასოებული წამლები შემოვიდა და ვინც საზრდოობს განსაკუთრებულად საქართველოს ბაზრით, აგერ გახლავთ ამაზეც კარგად იმუშავეს ჩვენმა ანალიტიკოსებმა, მე მომწონს ვიზუალი და განავხედოთ ჩემო ბატონო. თურქეთი 818 ტონა, გერმანია 692 ტონა, უნგრეთი 295 ტონა, საფრანგეთი 157 ტონა და ირლანდია 5 ტონა. განსხვავებულია იმ ქვეყნების ხუთეული, საიდანაც წამლები დაუფასოებლად შემოვიდა, ეხლა მაგას გაჩვენებ. ინდოეთი 96 ტონა, ჩინეთი 76 ტონა, ამერიკის შეერთებული შტატები 18 ტონა, ესპანეთი 16 ტონა და ლატვია კრავს ამ ხუთეულს 3 ტონით მედიკამენტებისა. ცხადია, საუბარია მეორე რეიტინგის შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ საბითუმოდ დაფასოებულზე. აი თურქეთის თემაზე კიდევ ერთი ამბავი მაქვს და გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ ამ ტაძრის შესახებ არც არაფერი ვიცოდი, ვიდრე სოციალურ ქსელში არ აღმოვაჩინე და კადრებს, რომელსაც ახლა თქვენ ადევნებთ თვალს, მოკლედ იგი თურქეთშია გადაღებული, ართვინში და შუა საუკუნეებით დათარიღებული ქართული სამონასტრო კომპლექსის ნუკას ენით აუწერელ დიდებულებას გადმოგცემს. ალბათ ეს არის ის იშვიათი შემთხვევა, მე ძალიან ბევრი რამ მსმენია სხვადასხვა სამონასტრო კომპლექსების შესახებ ართვინში და მთლიანად ართვინის რეგიონში, მაგრამ მინახავს სხვადასხვა ფოტოები, სამწუხაროდ მე თვითონ ნამყოფი არა ვარ, მაგრამ სრულიად მომნუსხა ლუკას დიდებულებამ და ქართული ხუროთმოძღვრების ტაძრის ამ არაჩვეულებრივმა მაგალითმა. მე დარწმუნებული ვარ, ბევრი ვეცადეთ თუ ცოტა BMG-ის გუნდი დაინტერესდებოდა ამ სამონასტრო კომპლექსით და აგერ არც თუ ისე შორიდან ცდილობს, რომ უკვე შემოიჭრას ეთერში ანა ვაპიაშვილი, რასაც მე დიდი სიხარულით ვადასტურებ და მას
ბედნიერ და საქმიან დილას უსურვებ. ბედნიერი დღე გიორგი, მალე გამოჯანმრთელება და რა თქმა უნდა ბედნიერი დღე ჩვენს მაყურებლებსაც. ვეცადეს სხვათა შორის ნუკა სამონასტრო კომპლექსზე მეტი მომეძიებინა. არც ისე მდიდარი აღმოჩნდა ქართული ინტერნეტ რესურსი მსგავსი მასალებით და მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ, რომ თუ რაიმე დამატებით ის მოძებნა უახლოეს მომავალში შევძელით, მაყურებელს აუცილებლად გაუზიარებთ თურქეთის ტერიტორიაზე არსებული სამონასტრო კომპლექსების შესახებ, მაგალითად კულტურის სამინისტრომ მხოლოდ გასული წლის რამდენიმე ექსპედიციასთან დაკავშირებით გვაწვდის ინფორმაციას, თუმცა არც ერთ მათგანში ნუკა ნახსენები არ არის, მათ შორის არ თვინში ჩატარებული იმ ღონისძიებების პარალელურად, რომელიც დროსაც რამდენიმე ტაძრის აღდგენა მოხდა სამონასტრო კომპლექსების შესწავლა და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის ის ადგილი, რომელიც არა მხოლოდ ჩვენთვის აღმოჩნდა აღმოჩენა, არამედ ჩვენთვისაც და სხვათა შორის ინტერნეტ სივრცეში არც დიდად ფოტოები და თქო ვიდეო მასალა არ არის გავრცელებული. ეს არის ვიდეო, რომელიც რამდენიმე დღის წინ არის სულ რაღაც ატვირთული და მანამდე და დამატებით რაიმე სხვა ინფორმაცია ამის შესახებ პრინციპში არც იძებნება. თუმცა თუ კი რაიმე მოვიძიეთ და გქონდა შესაძლებლობა, აუცილებლად მაყურებელს ამასაც გაუზიარებთ. იქამდე რეიტინგების ცვენაში ჩემს წვლილს შევიტან. გაერომ ადამიანების განვითარების კვლევა Human Development Report-ი გამოაქვეყნა, რომელიც ქვეყნების რანჟირებას იმის მიხედვით ადგენს, თუ რამდენ ხანს და რამდენად ჯანმრთელად ცხოვრობენ ამა თუ იმ ქვეყანაში ადამიანები. ასევე გათვალისწინებულია ფინანსური შემოსავლებიც, განათლების ხარისხი, ცხოვრების დანახარჯები, გენდერული თანასწორობა და კიდევ რამდენიმე სხვა კრიტერიუმი. შესაბამისად, ამ კვლევას მეორენაირად ცხოვრებისათვის საუკეთესო ქვეყნების რეიტინგსაც უწოდებენ. ჩამონათვალში სულ ჯამში 200-მდე ქვეყანაა მთელი მსოფლიოდან შესული, სადაც საქართველოს 70-ე ადგილზეა და უსწრებს ირანი, თუმცა ჩვენს შემდეგ არის თურქეთიც, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ეს რეიტინგი. ჩვენზე წინ არიან ასევე ყაზახეთი, ბელორუსი, რუსეთი და ბალტიისპირეთის სხვა ქვეყნები, ხოლო სხვა დანარჩენი პოსტსაბჭოთა ქვეყნები ჩვენზე დაბალ პოზიციებზე არიან განლაგებულები. აღსანიშნავია, რომ საქართველოს რეიტინგში ჯამში აქვს 0.779 ქულა მინიჭებული, აი რაც შეეხება გაეროს კვლევის ლიდერ ქვეყანას, ის ნორვეგიაა და 0.957 ქულით არის წარმოდგენილი. ტოპოცეული კი ასე გამოიყურება. როგორც გითხარით, ლიდერი ნორვეგია, მას მოყვება ავსტრალია, შემდეგ არის შვეიცარია, გერმანია, დანია, სინგაპური, ნიდერლანდები, ირლანდია, ისლანდია, კანადა, შეერთებული შტატები, ჰონგ-კონგი, ახალი ზელანდია, შვედეთი, ლიხტენშტაინი, დიდი ბრიტანეთი, იაპონია, სამხრეთ კორეა, ისრაელი და ლუქსემბურგი. ოცეულში ფაქტია, რომ არ ვარ ჯერ მხოლოდ 79 ადგილს ჯერდებით. ცხოვრების საუკეთესო შედეგებისთვის შემოვანა ეკონომიკის ზრდის ტემპი, რომ მნიშვნელოვანი ფაქტორია. მე მგონი ამაში განსაკუთრებულად ორიგინალური არ ვიქნები, თუმცა აქაც Forbes-ის მასალებს მოვიშველიებ, რომელიც ICT-ის პროგნოზის მიხედვით მომზადდა. ICT 2018 წლის პირველ კვარტალში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის 3.4%-ით ზრდას პროგნოზირებს. კვლევით ინსტიტუტის მონაცემებით 2017 წლის ქვეყნის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი ბოლო 5 წელში ყველაზე მაღალი იყო, რასაც ხელი შეუწყო ერთის მხრივ გაზრდილმა ექსპორტმა და მეორეს მხრივ შიდა ფაქტორებმა. რეგიონის ქვეყნებიდან გასულ წელს ერთ-ერთი შთამბეჭდავი იყო სომხეთის ეკონომიკის ზრდა. ძალიან კარგად არის აღნიშნული ეს ჩვენს გრაფიკაზე, რომელსაც უკლებრივ ყველას და ცალ-ცალკე BMG-ზე ვნახავთ ჩვენი ეთერის დასრულებისთანავე ცალკე ნიუსებად. 2016 წელს სომხეთის ეკონომიკა მხოლოდ 0.2%-ით გაიზარდა. აი რუსეთში მთლიანი შიდა პროდუქტის ნაწილურმა ზრდამ კი 1.5% შეადგინა. რეცესიიდან გამოსული აზერბაიჯანიც და ქვეყნის ეკონომიკა გასულ წელს 0.1%-ით გაიზარდა. ჯერჯერობით დაზუსტებული მონაცემი თუ რამდენით გაიზარდა თურქეთის ეკონომიკა 2017 წელს არ გვაქვს. არც გამოქვეყნებულა, თუმცა მსოფლიო ბანკის პროგნოზით თურქეთის GDP 2017 წელს 6.7%-ით იყო გაზრდილი. ასე რომ, ICT მიიჩნევს საქართველოში ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი გაზრდილი სამოხმარებლო ფასების ინდექსი იყო. თავის მხრივ ინფლაციის მატების მიზეზად გარკვეულ პროდუქტებზე გაზრდილი აქციზური გადასახადი და მსოფლიოში ნავთობის ფასის მატება სახელდება. აი დეკემბერში კი საქართველოსთან ექსპორტი წლიურად 59%-ით გაიზარდა და სავაჭრო სტატისტიკის გაუმჯობესება უმეტესად რეგიონში უკეთეს ეკონომიკურ მაჩვენებლებს უკავშირდება, ასევე ექსპორტის ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი ითამაშა ჩინეთმა.
გაიზარდა თამბაქოს ექსპორტი და ერთადერთი პროდუქტი, რომლის ექსპორტიც დეკემბერში შემცირდა, გახავთ ხილი. აი მას განმარტავენ აისეტში. ამასთან აისეტი მიუთითებს, რომ საჭიროა მეტი დაკვირვება სამხმარებლო კრედიტების ზრდაზე, რამაც შესაძლოა ნეგატიურად იმოქმედოს როგორც საბანკო სისტემაზე, ასევე ძელვადიან ეკონომიკურ ზრდაზე. საქართველოსაც და რეგიონსაც სადღაც დაახლოებით 1 საათში გოგა მელიქიძის ჩართვისაც აუცილებლად მიმოვიხილავთ, რაც თავარია ევა ბოჭორიშვილის ქვეყოლება სტუდიაში, რომელიც გალტენ-ტაგარტის დაკვირვებას გაგვიზიარებს მაკროეკონომიკურ პარამეტრებში ცვლილებებთან დაკავშირებით. მოკლედ ვის მასპინძლობთ საქმიან დილაში ვიდეო ანონსი ნახოთ. 6 მარტს საქმიანად იწყებენ ნინო ლაგვილავა, ჯაბა ხინიკაძე, ევა ბოჭორიშვილი, გოგა მელიქიძე, ვლადიმერ გუგუშვილი, დავით მაყაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი გიორგი სამანიშვილი იქნება. მარიამ ადამია მასპინძლობს გიორგი ჩოგოვაძეს. დილა საქმიანია ტევ პირველზე. ეს ბოლო საქმიანი დილის ანონსიდან არ არის და რა უნდა MGM-ის ლომს საქმიანი დილის ეთერში ჯერჯერობით ვთქვათ ესეთი წვერვალებიც არ დაგვიყვია, მაგრამ ყველაფერი წინ გვაქვს. თუნდაც ცნობილს და თუნდაც მეტრო გოლდენ მაიერის ავტორობით. მოდი ამ კითხვაზე პასუხის ადრესატი რთულად მისახვედრე არ არის, რომ ერთადერთი ადამიანი შეიძლება იყოს PMG-ის გუნდიდან და ის ნინი ლონგურაშვილია, რომელიც იმედია და შეეცდება სისხლამ დილას აქვიხსნას რატო დამტრიალებს თავზე MGM-ის ლომი. ახლა ყველაფერს აგიხსნათ გიორგი დილამშვიდობისა. სულ რამდენიმე წუთს წაგართმევთ, მოკლედ ლომი დილაუთენია საქმიანი დილის მაყურებლისთვის ტომი და ჯერის საიუბილეო თარიღს ეძღვნება. დაბადების დღე მართალია 6 მარტს სულაც არ არის, მაგრამ ოსკარების დაჯილდოებამ კარგი ინსპირაცია იყო ამ მასალის მოსამზადებლად. 7 ოსკარის მფლობელი, ყველასთვის საყვარელი მულტიპლიკაციური ფილმი ტომი და ჯერი პირველად 1940 წელს გადაიღეს. კატისა და თარგმნის გაუთავებელი დაპირისპირება უკვე 78 წელს ითვლის. შეიძლება ბევრმა არც კი იცოდეს, მაგრამ ყველასთვის კარგად ნაცნობ ტომს და სანამ მაყურებელს ამ პასუხს ვეტყვით, თქვენ ხომ არ იცით შემთხვევით რა ერქვათ ტომს და ჯერის? არა ნინი, მე მგონი არ ვიცით რა? არა. ჯასპერი. ბევრმა არ იცის. ტომს სახელად ერქვა ჯასპერი და აქვს კი ერქვა ჯინსკი. რეჟისორებმა უილიამ ჰანამ და ჯოზეფ ბარბერიმ სახელების შეცვლა მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც გადაწყდა, რომ მაყურებელთა მუდმივი ზრდის ფონზე გადაღებები უნდა გაგრძელებულიყო. სწორედ მაშინ დაიწყო ბრაზიანი ტომისა და მოხერხებული ჯერის მტრობა. 78 წლის განმავლობაში მეტრო გოლდენ მაიერის სტუდიაში ტომი და ჯერის 163 მოკლე მეტრაჟიანი სიუჟეტი გადაიღეს. გარდა ამისა 5 მულტსერიალი და ძველი გამოშვების 19 განახლებული ვერსია. მულტფილმის ყველაზე ბოლო ეპიზოდი კი ეკრანებზე 2013 წელს გამოჩნდა, სადაც სიყვარულით გულგატეხილი ტომის სუიციდის მცდელობა ჯერიმ ჩაშალა და ახლა კადრებში ჩანს როგორ ერთად დასხდებიან. მულტფილმებზე ამბებიც ვერ ხდება, მოკლედ საქმიან დილაში სტატისტიკის გარეშე. ჩვენს ბავშვობაში ბევრი ანიმაციური ფილმი ჩნდებოდა და ერთ-ერთი ასეთია Family Guy და Future Mama, რომლებიც ამერიკული სიტკომებია და ისინი დღემდე მილიონობით ადამიანს აცინებს. The Simpsons კი ცალკე ბიბლია, სახელმძღვანელო თუ როგორ უნდა იქმნებოდეს შოუ, რომელიც არასოდეს დაბერდება. და ეს არის ის ანიმაციური ფილმი, სადაც მსოფლიოს მომავალი ჯერ კიდევ 90-იან წლებში იყო გადაღებული და შეიძლება ითქვას გადაწყვეტილიც კი. ერთ-ერთი მაგალითი ახლო წარსულიდან დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება. ამის შესახებ სიმფსონებმა 2000 წლის მარტში იწინასწარმეტყველეს. იქ არ იყო მხოლოდ ტრამპის ამერიკის სათავეში ჩადგომა, 18 წლის წინ გადაღებულ სერიაში ამერიკის პრეზიდენტის ყველა ნაბიჯი დღევანდელ რეალობაშიც ზუსტად იგივე აღმოჩნდა.
არ დავაშავებთ ალბათ თუ ვიტყვით რომ ეს შოუ ამერიკისთვის უფრო დიდია ვიდრე ტომი და ჯერის ისტორია ან მიკი მაუსი მთელი თავისი მეგობრებითა და თავგადასავლებით. 90-იანებში გადაღებული მულტიპლიკაციური ფილმების პერსონაჟები იმაზე მეტ ფულს გამოიმუშავებენ ვიდრე ჩვენ და თქვენ წარმოიდგინეთ ჰოლივუდის ზოგიერთი მსახიობიც კი. პირველ ადგილს სიმფსონები იკავებს მულტფილმის შემოსავალმა 8 მილიარდ 22 მილიონი ევრო შეადგინა, საიდანაც 520 სატელევიზიო გადაცემა 3.6 მილიარდ ევროდ გაიყიდა და სიმფსონების სათამაშოები 3 მილიარდ ევროდ. მეორე ადგილზეა სიმბა. Walt Disney's Lion King-მა 5 მილიარდი ევრო გამოიმუშავა. შრეკი კი მესამე ადგილზე გავიდა და მისი შემოსავალი 5 მილიარდ ევრომდე ადის. შრეკის შემდეგ არანაკლები შემოსავალი მიიღო The Ice Age Family, მისი ბიუჯეტი 2.3 მილიარდი ევროთი შეივსო. მეხუთე ადგილზე კი სათამაშოების ისტორია. 1995 წელს გამოშვებული ანიმაციური ფილმი პირველია, რომელიც სრულად კომპიუტერული გრაფიკით იყო აწყობილი. მისი შემოსავალი კი 3 მილიარდამდე ევროს შეადგენს. ასეთია შემოსავლები, რომლებმაც 90-იანი წლების სრულად ამოაყირებეს. ჩართვის ბოლოს კი გეტყვით, რომელი ანიმაციური ფილმები გამოდის 2018 წელს. Peter Rabbit-ი პრემიერა, რომელიც 9 თებერვალს შედგა, Early Man-ი გამოსვლის თარიღი 16 თებერვალი იყო, Gnome Alone პრემიერა 2 მარტს შედგა და Incredibles 2 პრემიერა 15 ივნისს იქნება, ასე რომ წინ საკმაოდ საინტერესო წელი გველის მათ, ვისაც ანიმაციური ფილმები გვიყვარს. ყველაზე ძვირად ღირებულ ანიმაციურ ფილმებზე რეიტინგს ყოველგვარი ერთგვარობის გარეშე სულ რამდენიმე წუთში Forbes-ზე და BMG-ზე ნახავთ ნინო ლონგურაშვილის ავტორობით. მადლობა ნინის, რომ დიდიდან შესაბამისი ემოციები შემოიტანა და რაც თავარია საქმიანი იერიც არ დაუტოვა, არ დაუკარგა უგაცრავად ამას ყველაფერს. ოსკარზე გუშინ მართლაცლად ვისაუბრეთ და დღეს მოდი შემოსავლებიც დავითვალოთ მცირედით. 2018 წლის მთავარი ოსკარის მფლობელი ფილმი წყლის ფორმა ამ დროისთვის უკვე 124 მილიონ 400.000 დოლარიან შემოსავალს ითვლის. ფილმის გადაღება სულ კი 20 მილიონ დოლარამდე დაждდა, 19 მილიონ 500.000. შინაარს აღარ მოგიყვებით, უქმეებზე სანახავი ფილმების სიაში შეგიძლიათ მოინიშნოთ და ჯერ სამუშაო რეჟიმში მყოფ საქმიანებს კი უკვე დროა ბიზნეს სიახლეების გავაცნოთ. ენგურჰესის რეაბილიტაციისთვის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა EBRD რო უყვართ ჩვენთან, აი იმან 28 მილიონი ევროს კრედიტი გამოყო. მთავრობამ მესტრაჰიდროს მესტიაში სოფელ ჭუბერის მიმდებარედ 40 ჰექტარი არასასოფლო სამეურნეო მიწა პირდაპირ მიყიდვის ფორმით გადასცა. კომპანია ბადაგონის თბილისის ოფისმა მუშაობა შეწყვიტა და კრიზისული მართვის რეჟიმზე გადავიდა. მე მგონი დროა უკვე რომ გადავინაცვლოთ საინფორმაციო კოლაჟისკენ, მით უმეტეს პროლოგი საკმაოდ მრავალფეროვანი ქონდა. მადლობა ამისთვის ანა ლაპიაშვილს და BMG-ს მთელ გუნდს, თუმცა ანა მხოლოდ იწყებს და აგრძელებს შრომას და ისი ასე ვთქვათ მას წინ საკმაოდ საინტერესო ამბები აქვს თქვენთვის მოსავალე. ეს სიახლეების დრო გვაქვს საქმიანი დილაში და სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. ენგურჰესის რეაბილიტაციისთვის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი 28 მილიონ ევროს კრედიტს გამოყოფს. საქართველოსა და EBRD შორის ხელშეკრულებას პარლამენტში განიხილავენ. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე სასესხო პროექტი ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარადგინა. გიორგი კაკაურიძის განმარტებით შეთანხმებას ხელი 2018 წლის 5 იანვარს მოეწერა და ის ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის მიზნით 28 მილიონი ევროს ოდენობის სესხის გამოყოფას ითვალისწინებს. ის ასევე განმარტავს, რომ გათვალისწინებულია ამ სესხთან ერთად ენგურჰესი 7 მილიონი ევროს ოდენობით გრანტს დამატებით მიიღებს. ფინანსური რესურსი კი ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის პროექტს მოხმარდება. დოკუმენტის თანახმად ასევე გათვალისწინებულია სესხის გამოყოფა 15 წლის ვადით, საიდანაც 3.5 წელი შეღავათიანი იქნება.
მთავრობამ ნენსკრა ჰიდროს მესტიაში სოფელ ჭუბერის მიმდებარედ 40 ჰექტარი არასასოფლო სამეურნეო მიწა პირდაპირ მიყიდვის ფორმით 4.3 ჰექტარ მიწაზეა საუბარი 55 წლის ვადით დამატებით აღნაგობის უფლებით გადასცა. საპრივატიზაციო და სარგებლობაში გადაცემის საფასური $1 ექვივალენტია. კომპანიამ ერთი თვის ვადაში უნდა გადაიხადოს შესაბამისი თანხა. მიწის კომპანიისათვის გადაცემის გადაწყვეტილება კი მთავრობამ 15 თებერვალს მიიღო. სააქციო საზოგადოებამ არასასოფლო სამეურნეო მიწა საკუთრებაში გასულ წელსაც მიიღო. მაშინ ნენსკრა ჰიდროს მესტიის სოფელ ჭუბერში დაახლოებით 97.5 ჰექტარი მიწა გადაეცა. ბათუმის სპორტს კი ახალი სამეთვალყურეო საბჭო ჰყავს. ნავსადგურს 4 წევრიანი საბჭო გაუწევს ზედამხედველობას. მისი წევრები არიან მურატ ჯუმადილაევი, ვლადიმერ გურგენიძე, დამირ მუსლიმოვი და მუჰამედ რახინ დანიარი. თითოეული მათგანი 3 წლის ვადით დაინიშნა. პორტი ამ დრომდე საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილებაა, თუმცა ყაზახი ინვესტორების მართვის ქვეშ იმყოფება. ბოლო პერიოდში ბათუმის სპორტს თვითმფრინვა შემცირებული აქვს. და შეეხება თვითმფრინვის ნაწილს რეგიონში ეკონომიკური ფონის მიუხედავად სატვირთო გადაზიდვები ეცემა. იანვარში საქართველოს დერეფანში 2.700.000 ტონა ტვირთი გადაიზიდა. წლის პირველ თვეში კი 300.000 მილიონიანი ვარდნა. მათ შორის 100.000 ტონა დააკლდა საზღვაო პორტებს, სადაც თვითმფრინვა 1.3 მილიონამდეა შემცირებული. ამ ფონზე გაზრდილია გადამამუშავებელი კონტეინერების რაოდენობა 316 კონტეინერით. ოფიციალური მონაცემებით იანვარში საავტომობილო გზით 2 მილიონი ტონა ტვირთი გადაიზიდა 100.000-ით მეტი ვიდრე გასულ წელს, თუმცა ამან მაინც ვერ შეძლო ჯამში სარკინიგზო ტვირთებში 300.000-იანი კლების აღმოფხვრა. რკინიგზით 700.000 ტონა ტვირთია გადაზიდული, რაც შეეხება პორტებს. ფოთის პორტმა 600.000 ტონა ტვირთი მიიღო, ბათუმას 300.000, აქ კლება 100.000-ია, ყურლების ტერმინალის ტვირთმფრინვა კი 400.000-მდეა გაზრდილი. სუფსის შემთხვევაში 100.000 ტონა ფიქსირდება. ბადაგონის თბილისის ოფისმა მუშაობა შეწყვიტა და კრიზისული მართვის რეჟიმზე გადავიდა. გიორგი სალაყაია ამბობს, რომ კომპანიის წილების გამო დაწყებული დავის ბადაგონში ფინანსური პოლიციის შემოსვლის და საინფორმაციო კამპანიების შედეგად კომპანიამ უკანასკნელი 1 კვირის განმავლობაში დაკარგა უმსხვილესი კონტრაქტორი ორგანიზაცია, რომელიც ბადაგონის ღვინის ექსპორტს ჩინეთში აწარმოებდა და ამასთან ერთად რუსეთის მთავარმა დისტრიბუტორმა უარი თქვა კონტრაქტით გათვალისწინებულ ვალდებულებებზე. გუშინ ბადაგონის თემას ბიზნეს ომბუდსმენის სააპარატიც გამოეხმოვრა. ირაკლი ლექვინაძე განმარტავს, რომ კომპანიის მენეჯმენტთან მას აქვს მუდმივი კომუნიკაცია და ამბობს, რომ კომპანიის პარტნიორების ქმედებები ძირითადად შექმნილმა აჟიოტაჟმა განაპირობა და საგამოძიებო პროცესი ბადაგონის ფუნქციონირებას ხელს არ უშლის. კომპანია ჰუმანიტი ჯორჯიამ კი ყოფილ თანამშრომლებთან სასამართლო დავა წააგო. საქალაქო სასამართლომ 34 თანამშრომლის სასჯელი სრულად დააკმაყოფილა და კომპანიას მათ სასარგებლოდ 326.000 ლარის გადახდა დააკისრა. ამას ემატება ჯარიმები, ასევე ვადა გადაცირებულ ხელფასებს. საბანკო სექტორი სასოფლო მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით პარლამენტში შესულ ცვლილებებს უარყოფითად აფასებს. როგორც პროკრედიტ ბანკის დირექტორი ამბობს, ხელისუფლებასთან კონსულტაციების მიუხედავად სახეშეცვლილი ვარიანტიც რისკებს შეიცავს. სახეშეცვლილი კანონპროექტი რასახითაც არის წარმოდგენილი და განიხილება პარლამენტში, ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს და ბევრ რისკებს ხედავთ, ამბობს ქეთევან ხუსკივაძე. ის ასევე აღნიშნავს, რომ აგროსესხები ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული, რადგან საბანკო სექტორის ძირითადი დამფუძნებლები უცხოელები არიან. შესაბამისად, პრობლემური სესხის შემთხვევაში ვერ მოხდება სასოფლო მიწის რეალიზაცია, ეს კი მტკივნეული თემაა, ამბობს პროგრესის ბანკის დირექტორი. საბანკო თემას სულ რამდენიმე წამში გიორგი გააგრძელებს, თან ვალუტის მიმოხილვასაც გაგვაცნობს. დოლარი გაუფასურდა 2 ლარი და 45 თეთრი შეადგინა მისმა ფასმა, გამყარდა ევრო 3 ლარი და 2 თეთრი ფასობს.
გაუფასურებულია თურქული ლირა 64 თეთრის ფარგლებშია, გამყარდა ფუნტი და 3 ლარი და 39 თეთრი დაგჭირდებათ ფუნტ სტერლინგის შესაძენად. წელს დეპოზიტების დაზღვევის ფონდში ბანკები 11ჯერ განახორციელებენ შენატანს და ვარაუდობთ, რომ ჯამში ფონდში 13-დან 14 მილიონ ლარამდე აი ამ თანხის აკუმულირება მოხდება. ეს არის ამონარიდი ოთარ ძიძიკაშვილის განცხადებებიდან. თებერვალში სადაზღვევო ფონდში განხორციელებულმა მთლიანმა შენატანებმა 1,118,000 ლარი შეადგინა და ბუნებრივია შენატანები დინამიკიდან და სავალუტო კურსიდან გამომდინარე ხან იმატებს, ხან იკლებს, თუმცა ვინაიდან დეპოზიტების მოცულობა დინამიურად იზრდება, ასევე იზრდება ეკონომიკა და ძიძიკაშვილი ფიქრობს, რომ თითო ანგარიშზე რიცხული თანხაც გაიზრდება. მოკლედ BMG-სთან საუბარში მან განაცხადა, რომ პირველი წლების განმავლობაში ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირებას მთლიანად სხვადასხვა ვადიანობის სახელმწიფო ობლიგაციებში განახორციელებენ და აქვე ოთარ ძიძიკაშვილმა ამის კაპიკ დაუთვალა ბანკებს შარშანდელი და წლევანდელი შესაძლო მოგებას და აღნიშნა, რომ ეს თანხები არ დააწვება თვითონ სექტორს, რომლის მოგებამ 2018 წელს შესაძლოა მილიარდ ლარსაც გადააჭარბოს. საბანკო სისტემის მომგებიანობა მე ვიტყოდი წარმოუდგენლად სწრაფად იზრდება და კარგია რომ ეს ვითარდება, ეს ნიშნავს რომ ეკონომიკა არის ჯანსაღი. წელს შარშან საბანკო სისტემამ დაასრულა რეკორდული მოგებით, წმინდა მოგება იყო 879 მილიონი ლარი. წელს სავარაუდოდ მილიარდ ლარს გადააჭარბოს წმინდა მოგება და თავისთავად აქეთ 13 მილიონმა რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მათ პროდუქტებზე, ეს თქვა არასწორი არგუმენტია და მე ვერანაირად ვერ მივიღებ ამ არგუმენტს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ამავე დროს სხვათა შორის ამტკიცებს ჩვენს ეთერში, რომ საპენსიო შენატანი არ არის გადასახადი და OECD-ის განმარტების მიხედვით და არც საქართველოს კანონმდებლობის ჩარჩოს მიხედვით ეს არ შეიძლება რომ მივიჩნიოთ გადასახადად. სხვათა შორის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი ის იყო, რომ ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ასევე აღნიშნა, რომ დამსაქმებლებისათვის არის იმ სოციალური პასუხისმგებლობის გაზიარება, რაც შეეხება საპენსიო შენატანებს და საპენსიო ფონდის არსებობას, რომელიც აუცილებელია ასევე ეკონომიკის განვითარებისათვის. ერთადერთი კითხვა, რაც რჩება, რამდენად იზიარებენ დამსაქმებლები, ანუ ქართული ბიზნესის და ეკონომიკის სამინისტრო, ასევე მთავრობის ეკონომიკური გუნდი იმ პოზიციას, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს. საპენსიო შენატანი ეს არის არანაირად არ არის გადასახადი ეს OECD-ის განმარტების მიხედვით, ისევე როგორც საქართველოს საკანონმდებლო ჩარჩოს მიხედვით გადასახადი არის უპირობო შენატანი დასაქმებულის მოქალაქის მიერ ბიუჯეტში შენატანი უპირობო. მაშინ, როდესაც საპენსიო შენატანი წარმოადგენს თვითონ დასაქმებულის დანაზოგს. კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, დარწმუნებულად და ეკონომიკის სამინისტროსთან კიდევ ბევრჯერ გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვებზე პასუხის მოსმენის შესაძლებლობა და სურვილი, რა თქმა უნდა. ეს სავსე მთვარე აქვს საეთეროს და კლაპანელმა გადაკეტილი მეყელში პირადად რაღაცა ესეთი სიტუაცია. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილ შენობაში კი სასტუმროს მშენებლობა მიმდინარე წლიდან დაიწყება, ძალიან ოპერატიულად გამოეხმაურა საქმიანი დილის პროლოგს ჰუალინგის გუნდი და კონკრეტულად კი მათი პროექტების მენეჯერი გიორგი გოგიას თქმით, ამ ეტაპზე სასტუმროს პროექტირებაზე მედის მუშაობა, რომლის დასრულების შემდეგაც პროცესი სამშენებლო ეტაპზე გადავა. სოჩვის ცნობილია, რომ ჰუალინგი შენობის დემონტაჟს არ განახორციელებს და მას რეკონსტრუქცია ჩაუტარდება. როგორც გოგია აცხადებს, სასტუმრო ჰუალინგის ამავე ბრენდის ქვეშ ფუნქციონირებს. და პროექტის მიხედვით შენობა 120 ნომერზე იქნება გათვლილი. ამ ეტაპზე კომპანიის წარმომადგენელი განსახორციელებელი ინვესტიციების მოცულობას არც ასახელებს და არც აკონკრეტებს. ამასობაში კი კომპანია სარაჯიშვილმა 2017 წელი ექსპორტის 37%-იანი ზრდით დაასრულა.
კომპანიამ სულ 24 მილიონი ლარის პროდუქცია გაყიდა, საიდანაც ნახევარზე მეტი სწორედ ექსპორტის მიმართულებით წავიდა. ამ შესახებ BMG-ს კომპანიის დამფუძნებელმა და მმართველმა პარტნიორმა ზურაბ ბუბუტეიშვილმა განუცხადა, მისი თქმით, გასულ წელს ორი ახალი ბაზარიც აითვისეს, ეს გახლავთ ჩემბატონო ავსტრალია და აზერბაიჯანი. კომპანია ქართულ ბრენდს 15 საექსპორტო ბაზარზე ყიდის, სადაც მნიშვნელოვანი წილი პოსტსაბჭოურ ქვეყნებზეც მოდის. ერთიც და მას აღარ ამოვიღებ. კონიაკს მეორე დღეს განსაკუთრებით ისევ კონიაკი ან ზოგიერთებისთვის ნაბახუზებზე ლუდიც უხდება, ხო და ახალი ამბავი მაქვს უსახარში არგოსგან, რომელიც ახალ სეზონს განახლებული საწარმოთი და ლაბორატორიით ხდება. ამისთვის კომპანიამ გასულ წელს მთელი 20 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა, რაც ქარხნის გადაიარაღებას, ლაბორატორიის სრულად განახლებას და რებრენდინგს მოხმარდა. ამის შესახებ BMG-სთან საუბარი ჰქონდა კომპანიის მარკეტინგის მენეჯერს შოკო ჩაჩუას, მოკლედ მიმდინარე წელს კიდევ 10 მილიონი ლარის ინვესტირება გეგმავთ, ამბობს კომპანიის წარმომადგენელი, რაც სრულად აღჭურავს უსახარში არგოს საწარმოს და სადისტრიბუციო ხაზის განვითარებას მოხმარდება. აი მას შემდეგ, რაც სააქციო საზოგადოება კასტელი კომპანია არგომ შეიძინა, უსახარშმა საფუძვლიან რებრენდინგზეც დაიწყო მუშაობა. ერთის და მართლა აღარ მოვიტყუები. ალბათ ვიცით, ამდენს ხარჯავენ სახელმწიფო უწყებები უალკოჰოლო სასმისების შესაძენად, ეხლავე ჩემო ბატონო. ბიზნეს მედიამ დათვალა უკვე ეს ამბავი და უალკოჰოლო გაზიანი სასმელები სახელმწიფო სტრუქტურებში განსაკუთრებით მოთხოვნადი პროდუქტია. ბიუჯეტიდან ათასობით ლარი ლიმონადში იხარჯება. მიმდინარე წლის თებერვალში მხოლოდ ერთ თვეში ლიმონადისა და სხვა სასმელების შესყიდვაზე რამდენიმე მსხვილ ბიუჯეტიანი ტენდერი გამოცხადდა. ყველაზე მსხვილი შემსყიდველი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოა, რომელიც ლიმონადთან ერთად შუშხუნა ღვინოსაც ნაყვარება. აღნიშნული ორგანიზაცია ამჟამად იმ კომპანიას არჩევს, რომელიც 20,000 ლარის ღირებულების უალკოჰოლო და ალკოჰოლურ სასმელებს მიაწვდის. 11,000-ზე მეტს ხარჯავენ სასმელ წყალში თბილისის მერია. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი 7,500 ლარის ღირებულების ლიმონათის მიმწოდებელს იანვრის შემდეგ ეძებს. პირველი ტენდერი არ შედგა, თუმცა შესაძლოა ახალი განაცხადი შეიმუშავეს და ტენდერი ხელმეორედ გამოაცხადეს. აქ განსაკუთრებით მე პირადად ვხარობ იმით, რომ უალკოჰოლო სასმელის შეძენასთან დაკავშირებით მაინც არ მივაწექით იმპორტირებულ ალკოჰოლოს და ვახალისებთ ადგილობრივ საკმაოდ ჭარბ და კონკურენტულ წარმოებას. ამინდის პროგნოზის დროა, ემოპატიეთ და შემინდეთ მას ანალაპიაშვილი წარმოგიდგენთ. გარემოს ეროვნული სააგენტო ყოველგვარი შუშხულის გარანტია წარმოგვიდგა სამშობლოში ამინდის პროგნოზს, რომლის მიხედვითაც დღევანდელი ამინდი გამჭრობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან აღმოსავლეთ საქართველოში შეომავალი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან შეომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში უმეტესად მცირე მოღრუბლობა, მოყავთ უნალექოთ აღმოსავლეთში კი პროგნოზირებული ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან კი ზოგან იქნება მცირე ნალექი და ნისლი. საქართველოში ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც იქროლებს. სოხუმში 19 გრადუსი იქნება, ბათუმში 18, ქობულეთში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 18 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ფოთში. ქუთაისში 22 გრადუსს მიაღწევს, დღეს სითბო, ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება და ოზურგეთშიც ანალოგიურად მაქსიმუმ 21 გრადუსს ველოდებით. სამაგერო დონში ჯერ ისევ 14 გრადუსია, გორში შესაძლოა დღის მეორე ნახევარში იყოს მცირე წვიმა და 10 გრადუსი იქნება მხოლოდ მაქსიმალური ტემპერატურა. ცხინვალში 9, მარნეულში 8 და აქაც დღის მეორე ნახევარში მცირე წვიმას ველოდებით. ისევ როგორც რუსთავში, თუმცა აქ 8 კი არა 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში ასევე მცირე წვიმაა მოსალოდნელი დღის მეორე ნახევარში და 10 გრადუსი. ბორჯომს რაც შეეხება, აქ უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 11 გრადუსი იქნება ტემპერატურა, მაქსიმუმ ბაკურიანში კი 3 გრადუსი და დღის მეორე ნახევარში მცირე თოვლჭყაპიც ნავარაუდევია. ახალქალაქში ასევე თოვლჭყაპია დღის მეორე ნახევარში მოსალოდნელი და მხოლოდ 1 გრადუსი
გრადუსი იქნება სითბო, სტეფანწმინდაში 2 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და მცირე თოვსაც ველოდებით უკვე დღის მეორე ნახევრისათვის. თელავში იწვიმებს ასევე საღამოსკენ და 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში, იწვიმებს კიდეც დღის მეორე ნახევარში სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმუმ 9 გრადუსი დაფიქსირდება. ამ დროისათვის კი 2 გრადუსი არის ჯერ მხოლოდ. გავიდეთ რეკლამაზე, დროა უკვე. შემოსავლების სჭირდება TV პირველს. ჩვენ სულ მალე უკვე ძალიან საინტერესო სტუმრებით დაგიბრუნდებით. არც ფიქრობთ გადართვა. ეს პირდაპირ კავშირშია თქვენს წარმატებულ საქმიანობასთან, დღევანდელ დღეს და მთელი კვირის და შემდეგი დღეების განმავლობაში. წარმატებული თხოვებას. დედაქალაქი ფესტივალ მეწარმეთა სივრცე 2018-ს მასპინძლობს. 22 მარტს დამწყები მეწარმეებისათვის ახალი ბიზნეს პლატფორმა იწყება. პროექტი საქართველოში ახალგაზრდების სამეწარმეო უნარშესაძლებლობების დასაქმების და შემოსავლის გენერირების მხარდაჭერის პროგრამაა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ მისი მიზანია ხელი შეუწყოს ახალგაზრდა მეწარმეთა პროფესიულ ზრდას, საქმიანი ურთიერთობების გაღრმავებას და საკუთარი ბიზნესის ფართო საზოგადოებისთვის გაცნობას. კიდევ ემსახურება ეს პროექტი, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნინო ლაგვილავას პროექტი ეს ჯორჯიას ხელმძღვანელს და ჯაბა ხინიკაძეს რძის პროდუქტების წარმოებელს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. 22 მარტისთვის დარწმუნებული სამზადისი განსაკუთრებულ ფაზაშია. რა მოხდება 22 მარტს? სად არის ლოკაცია? ვის შეუძლია მონაწილეობა და რისთვის ტარდება ეს ღონისძიება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებლებს. რაღაც ყოველწლიურად ტრადიციულად მოვდივართ თქვენთან და ანგარიშგაბარებთ თქვენს და საზოგადოებასაც. ჩვენი პროექტი, როგორც ვთქვით, ახალგაზრდების მეწარმეობას უწყობს ხელს და აი ეს პლატფორმაც, რომელსაც ჩვენ ვქნით ახლა, სწორედ ამისთვის არის მოწოდებული, რომ ხელი შეუწყოთ ახალგაზრდა მეწარმეებს, არა მარტო ახალგაზრდა მეწარმეებს, სტარტაპერებსაც, იმათ ვიც ახლა ან თუნდაც რამოდენიმე წელია შექმნეს ბიზნესი და სჭირდებათ ფართო საზოგადოებას გააცნონ თავიანთი პროდუქტები, სერვისები და ასე შემდეგ. ეს არის ახალი პლატფორმა, მე მომწონს ის, რომ ბოლო წლებია ძალიან ხშირდება გამოფენა გაყიდვები, მრავალი მსგავსი ღონისძიებები. ჩვენი ღონისძიებაც ერთ-ერთი მათგანია, იმიტომ რომ ახალგაზრდებს, სტარტაპერებს სჭირდებათ მხარდაჭერა. თბილისის City Mall-ში იქნება ეს ღონისძიება, თითქმის მთელი დღის განმავლობაში. კონკრეტული პროდუქტები იქნება გამოფენილი. კონკრეტული არა მალფუჭებადი პროდუქტები იქნება გამოტანილი, არა მარტო პროდუქტები, არამედ სერვისებიც იქნება წარმოდგენილი და საზოგადოებას ექნებათ მთელი დღის განმავლობაში საშუალება გაეცნონ არა მარტო ვთქვათ აი ამ ახალ პროდუქტებს, არამედ თვითონ ამ ახალგაზრდა ბიზნესმენებს და მინდა ვთქვა, რომ არა მარტო ახალგაზრდა ბიზნესმენებს შეუძლიათ მონაწილეობის მიღება, არამედ როგორც ვთქვი, ახლა დაწყებულ ბიზნესებსაც, დიახ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინსპირაცია იყო არა მარტო ის, რომ ჩვენ გვინდა მათ ხელი შევუწყოთ, არამედ ის, რომ ძალიან ხშირად გამოფენებზე თუნდაც მატერიალურადაც 1 მაგი და 400 ლარი ღირს და ძალიან ბევრ ახალგაზრდა ბიზნესს არ შეუძლია მონაწილეობის მიღება აი ასეთ მსგავს ღონისძიებებში. ასე რომ მინდა საზოგადოებას ვაუწყო, რომ ეს არის სრულად უფასო ჩვენი პროექტის ფარგლებში ფინანსდება ეს დიდი ღონისძიება და მინდა კიდევ ვთქვა, რომ არის საშუალება, რომ იყოს ეს რეგულარული, გაგრძელდეს. თვითონ თბილისი მოლის ადმინისტრაცია შეგვიხმიანა და გითხრა, რომ ძალიან სიმბოლურ ფასად შეუძლიათ ფართი დააგვითმონ და სხვა დროსაც რაში მდგომარეობს კონკრეტული სარგებელი ამ გამოფენიდან, გასული წლების მაგალითებიდან გამომდინარე, ეს გარდა ვთქვათ მომხმარებლებისათვის რაღაცა პროდუქტების, სერვისების თუ პროდუქციის გაცნობისა, რეალურად კონტაქტების მიღების შესაძლებლობაც არის. რა კონკრეტულ ბენეფიტს იღებენ მასში მონაწილე ადამიანები, კრიტერიუმები ფაქტობრივად ჩამოვთვალეთ, მაგრამ ლიმიტი არ გვითხოვს, რამდენ ადამიანს და რამდენ ბიზნესს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. რა თქმა უნდა, არის კრიტერიუმები, ჩვენ მე გამოვაცხადებ აი ამ გვერდსაც, სადაც შეიძლება მათ დარეგისტრირება მოახდინონ, ეს არის www.yes startup.g.
და შეუძლიათ როგორც ვთქვით ყველას ამ კატეგორიის ბიზნესებს მონაწილეობა და რა არის ნეტვორკინგი, რაც მნიშვნელოვანია, მათ შეუძლიათ გაეცნონ ერთმანეთს, კონტაქტები გქონდეთ, სამომავლოდაც ერთმანეთს მხარში დავდნენ და ხშირად ყოფილა ასეთი პრეცედენტების, რომ ისინი თანამშრომლობასაც კი იწყებენ ერთმანეთთან და ერთობლივ ახალ ბიზნეს ინიციატივებსაც იწყებენ. და ფართო საზოგადოებამ უნდა გაიცნონ ეს ახალგაზრდები და აი ეს ერთი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა მოგიყვანეთ დღეს, რომელიც სწორედ ჩვენი პროექტის ფარგლებში ჯობასთან კითხვებით გადავალთ. ქალბატონო, ვინ დაგიდგათ გვერდში საიმისოდ, რომ თქვენ პრაქტიკულად უფასოდ სთავაზობთ მეწარმეთა სივრცე 2018-ის ფარგლებში საკუთარი პროდუქციის წარდგენის და მეტად პოპულარიზების შესაძლებლობას. პროგრამა მისი მოკლე სახელწოდება Yes Georgia არის მრავალი ორგანიზაციის ინიციატივა, ეს არის ფონდი კრისტალი, რომელიც ახორციელებს ამ პროგრამას, PH International თვითონ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც ამ პატარა მცირე ბიზნესებს და სტარტაპერებს აფინანსებს და ყველაზე მთავარი ეს არის USAID, ამერიკის მთავრობის საერთაშორისო განვითარების სააგენტო. ჯაბა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. აი ამ ტიპის ღონისძიებები, აი ამ ტიპის სივრცეები და კომუნიკაცია რის საშუალებას აძლევს ბიზნესებს? მე სანამ თქვენს ბიზნესთან დაკავშირებით ერთ-ერთ კითხვას დაგისვამთ, მაინტერესებს თქვენ რომ ისაუბროთ ბიზნესის, ანუ ერთ-ერთი მონაწილეების სახელით ერთ-ერთმა მონაწილემ რომ გითხრათ რა ტიპის შესაძლებლობებს იძლევა აი ესეთი ღონისძიებები? მსგავსი ღონისძიებები ახალი ბიზნესისთვის მეტად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ რიგში მეწარმეებს ეძლევათ იმის საშუალება, უფრო მეტად მოახდინონ საკუთარი თავის რეალიზაცია, საკუთარი პროდუქტი გააცნონ მომხმარებლებს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე ამ ეტაპზე მაქვს შეძენილი მსგავს ღონისძიებებზე, ეს არის კავშირები მეწარმეებს შორის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც 2 ან 3 მეწარმე შეკავშირდა და გააკეთეს უფრო მეტად მნიშვნელოვანი საქმე, რასაც ვერ შეძლებდა ერთი ადამიანი. ალბათ აი ამ ღონისძიებას, რაზეც ეღან ნინო საუბრობდა, გამოარჩევს მისი განსაკუთრებული ხარჯები მონაწილეების მხრიდან, რომელსაც ხშირ შემთხვევაში არ აქვთ საშუალება რომ გადაიხადონ არც მონაწილეობის საფასური, არც ადგილის საფასური და ამდაგვარი. რამდენად არის ეს თავარი მამოტივირებელი, რომ დამწყებმა ბიზნესებმა მიიღონ ასეთ სივრცეებში მონაწილეობა? ცით რა, თავარი არა, უფრო სწორად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახალგაზრდა მეწარმისთვის და ახალი ბიზნესისთვის ნაკლები ხარჯი ყოველთვის მნიშვნელოვანია და მსგავსი ფუფუნება სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენს ქვეყანაში დამწყებ ბიზნესმენებს თითქმის არ აქვთ. პირადად თქვენ და თქვენი კომპანია იმ 5 საათის განმავლობაში, მეგონი პირველი საათიდან საღამოს 6 საათამდე იქნება. გადავწიეთ ალბათ იქნება. შეიძლება უკვე გავიგებთ, ხო? კი ბატონო. პირველ საათზე დაიწყება ყოველ შემთხვევაში Yes Georgia-ს მიერ დაანონსებული ღონისძიება. პირადად აი ამ ღონისძიებიდან ჯაბა რა მოვოდი გაქვთ თუ არა დაგეგმილი, თქვათ რაიმე სხვა განსხვავებული, რაც გსურთ რომ კიდე შეასრულოთ თქვენი პროდუქციის მეტად პოპულარიზების თუ სხვა კავშირების დამყარების გარდა? კი, დაგეგმილი გვაქვს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა და უფრო დიდი კავშირები შეგვეძლება შეუქმნათ ახალგაზრდა მეწარმეებს, როგორც მომხმარებლებთან, ასევე როგორც აღნიშნე, ადგილობრივ. ითხარით მეტი თქვენი კომპანიის შესახებ, ძის პროდუქტების წარმოება, ბრენდით ხინო. კი, ამ ეტაპზე ძირითადი მიმართულება გვაქვს ყველი, ვაგმონზადებთ 3 სახეობის ყველს, სულგუნს, იმერულს და სულგუნს შებოლილს. გვაქვს ასპის სტანდარტებთან დაკავშირებით ყველა პრობლემა თითქმის მოგვარებული გვაქვს, ვაკუუმით შეფუთული პროდუქცია გვაქვს, რომელზეც დატანილია სპეციფიკური თვისებები, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ სტანდარტებში ვიყოთ და რაც თავარია, მაქსიმალურად ვცდილობთ დავიცვათ ჰიგიენური ნორმები, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღესდღეობით ჩვენ ვაწარმოებთ საბედნიეროდ უბრალოდ 100% ნატურალურ ძისგან, მაგრამ პრობლემა არის ფერმერებში, ისინი არ იცავენ ჰიგიენურ ნორმებს. ჩვენმა კომპანიამ დაიქირავა სპეციალური ჯგუფი, რომელმაც ჩაატერეს ტრენინგები და ამ ტრენინგების შემდეგ საკმაოდ შეიცვალა რეალობა, იმიტომ რომ როდესაც მოდიოდა დაბინძურებული ნედლეული, დღესდღეობით 80% ამ ნედლეულის არის გასუფთავებული, ანუ პრობლემა თითქმის ამოიფხვრა, უბრალოდ პრობლემა რა არის ახლა მეორე
ის პრობლემების ან ვიღაცა ფერმერმა არ ეცადა ის რომ გამოესწორებინა საკუთარი შეცდომა. ჩვენ არ მივიღეთ იმისგან რძე, მაგრამ ვიღაც გამოჩნდა, ვინც მიწისქვეშეთში აწარმოებს ამ რძეს, არანაირ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს და არც მოთხოვნა არ აქვს. შეიძლება იმის გამო რომ რძე მიიღოს, ჩვენზე მეტიც გადაიხადა, იყიდა ის დაბინძურებული რძე და შემდეგ ეს მოხდა მოსახლეობაში. რაც საკმაოდ საშიშია, იმიტომ რომ ჭხირების გავრცელების ალბათობა ძალიან დიდია და ჯანმრთელობისთვის მავნეა. სალომე მეცხარეშვილმა მიუძღვნა გუშინ არაჩვეულებრივი სიუჟეტი. საკმაოდ ვრცელი მასალა ამასთან დაკავშირებით, ამიტომ მინდა გავაგრძელო პრინციპში ეს თემა. იგეგმება ახალი დამატებითი რეგულაციების შემოღება კონტროლის ნაწილი. თქვენთვის რამდენად მისაღები არის ის ვთქვათ საკონტროლო ვთქვათ ნორმები, რომელიც დღეს არსებობს და კიდევ უფრო გამკაცრება ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ნედლეულის მიღებაზეც მინდა კითხოთ, რამდენი წყარო ყავთ ნედლეულის და ფიქრობთ თუ არა რომ გაკონტროლება სწორედ ნედლეულის გამყიდველების წარმოებლების ამ შემთხვევაში იქნება ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი ამ პრობლემის აღმოსახვებლად. როგორ შეიძლება რომ აღურიცხავი გაუკონტროლებელი ნედლეული და მერე უკვე პროდუქცია ლეგალურ სივრცეში მოექცეს. თქვენ ხასპი გაქვთ, ხინო წინარე, ხინო საერთაშორისო სტანდარტებს უმაღლეს დონეს აკმაყოფილებს ან დააკმაყოფილებს რაღაც დეტალები დაგჭირდა. რა უნდა ქნას იმ აურიცხავმა ბაზარმა ჯაბა, რომელიც ძალიან ურტყავს მთელ თქვენს ინდუსტრიას. ურტყავს ხარისხის გამო და ურტყავს ძალიან ბევრი სხვა მიზეზით. მსგავს პრობლემაზე მე ხშირად მიფიქრია. ზუსტად ჩვენს ერთ-ერთ პროექტის მონაწილესთან ერთად დავიწყე მაგ პრობლემაზე ზრუნვა. ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევქმნით უпростоრად საბარათე სისტემა, რომლის საშუალებითაც შევძლებთ რძის აღრიცხვას, ანუ ზუსტად გვეცოდება რომელ მომხმარებელს რა რაოდენობის რძე აქვს. და არ მოხდეს ფალსიფიცირება, ანუ ხშირად არის შემთხვევები, როდესაც რძის ფხვნილს ურევენ სამწუხაროდ უკვე ფერმერებიც რძეში, როდესაც აბარებენ ნედლეულს. და როდესაც მოხდება პირუტყვის აღწერა და საბედნიეროდ თითოეული ძროხა არის სანომრე ნიშნით დანიშნული და გვეცოდება თუ რა რაოდენობის რძე აქვს გარკვეულ რეგიონს, ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ მოგვარდება და აუცილებელია კიდევ ისიც რომ მაქსიმალურად მოხდეს ტრენირება ამ ფერმერების, იმიტომ რომ უნდა გაიზარდოს თვითშეგნების უნარი. უნდა იგრძნოს იმან რომ თავისი ერთი შეცდომით შეიძლება დღეს 2 კაპიკით მეტი გამოიმუშაოს, მაგრამ ვიღაცას ჯანმრთელობას პრობლემას უქმნის. როდესაც ეს თვითშეგნება გაიზრდება, უკვე ფიქრობ რომ თქვენ სადასტურებს რომ მან იმდენად განათლების პრობლემა არ არის, რამდენადაც შეგნების, ხო? მე შეტაბეჭდილება მწება ამ ინდუსტრიას. დიახ, პრობლემა ზუსტად მაგაშია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ეუბნები შენთვისაც უკეთესია თუ გექნება ჰიგიენური ნორმალური რძე, ჩემთვისაც უკეთესია, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით შეგნების უნარი საკმაოდ დაბალია. ისევე როგორც ბოდიშით სამწუხაროდ მოსახლეობაში ჩვენი ქვეყნიდან გამომდინარე ეკონომიკური მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა, ეს მოსახლეობაც მიუხედავად იმისა, რომ ბავშვებს და მოხუცები და ქალბატონები მიერთმევენ ამ საჭმელს, ცდილობენ რაც შეიძლება იაფად იყიდონ, მიუხედავად იმისა, რომ ეს დამზადებულია მიწისქვეშა საწარმოში. ასეა. ქავტონო, რეზუმირებისკენ რო წავიდეთ, ფინალური აკორდი ამ ღონისძიებისა იქნება დაჯილდოების ცერემონიალიც, რამდენადაც ვიცი, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ აღიარება ცალკეული მონაწილეებისა. ეს ჯორჯია და თქვენ ის მომისვაურება უზრუნველყავით ცალკეული წამახალისებელი პაკეტებით. თუ შეიძლება მეტი ამასთან დაკავშირებით. მე ზოგადად პროგრამაზე ვიტყვი და იმაზე, რომ ამ ტიპის პროგრამები ძალიან და პროექტები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. რადგან დასაწყისშიც ვთქვი, რომ ანგარიშის სახით ყოველ წელს მოვდივარ და რაღაც ინფორმაციას გაწვდით, მინდა გითხრათ, მეორე წელი მე დასრულდა, 3 რაუნდად ჩავატარეთ ჩვენ ტრეინინგებიც და ახალგაზრდების ბიზნეს პროექტები დავაფინანსეთ. დაფინანსდა მთლიანად 26 პროექტი და ძალიან მიხარია და ყველგან აღნიშნავ, რომ მათ შორის 4 იყო გალიდან. ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდა, მაგრამ ჩვენ ეს მოვახერხეთ. ეს ახალგაზრდები ცდილობენ 26-დან 4-ს ჰქონდა ჩავარდნა, მაგრამ მოსალოდნელია, სტარტაპია და ეს დანარჩენი აგრძელებს აქამდე და არაჩვეულებრივად აგრძელებენ სხვათა შორის თავიანთი ბიზნეს პროექტების განხორციელებას, სწორედ აი ამ ახალგაზრდების
თვის ჩვენ გამზადებული გვაქვს დიპლომები და ვაღიარებთ მათ როგორც ახალგაზრდა წარმატებულ სტარტაპებს. კიდევ მინდა გითხრათ, რომ იმის გარდა რომ ეს ახალგაზრდები აი ამ თვითონ თავენ ბიზნესებს ანვითარებენ, ხო ისინი ახალ სამუშაო ადგილებსაც ხო ქმნიან. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკისთვის. მე მინდა ჯაბა რატომ მოვიყვანე აქ რომ აი ამ ტიპი და რატომ არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ხაზი გავცა ამ ტიპის პროგრამებს. ჯაბა სამედიცინო ფაკულტეტზე სწავლობს სახელმწიფო უნივერსიტეტში და როდესაც ჩვენთან მოვიდა იმდენად გატაცებულია თავის პროფესიით, რომ მე ვთხრე რას ამბობთ თქვენ თურმე ქონიათ ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ბიზნესი, რომელსაც ეძინა. აი ახლა ვეკითხებოდი და მარტო 100 კილოს აწარმოებდითო და ახლა აწარმოებენ რამდენ ტონას? ახლა ამ ეტაპზე, როდესაც ნაკლებობა გვაქვს და სეზონი ცოტა ხანში იწყება, აწარმოებთ დღეში 5 ტონა რძეს. წარმოიდგინეთ რა. დაახლოებით ოდიშით გალბატონო 500-დან 600 ფერმერთან გვაქვს კავშირი, რომელიც ყოველდღურად გაწვდის ნატურალურ რძეს. აი ეს არის მაგალითი. ამაზე მეტი მაგალითი არ არსებობს. და ამაზე დიდი წარმატება არ არსებობს. ბატონო, მადლობა ყველაფრისთვის თქვენ აკეთებთ. თქვენ მადლობა. და მადლობა რომ გაგვაცანით ჯაბა. ჯაბა ხინიკაძე, რომელიც რძის წარმოებელი კომპანიის მმართველი პარტნიორია, მასზე ბევრს ვისაუბრებთ კიდე, ისევე როგორც განსაკუთრებული მადლობა ამ პროექტისთვის, პროექტ Yes Georgia-ზე ვსაუბრობ, მის ხელმძღვანელს ნინო ლაგვილავას, სტუმრებს გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. გიორგი კვირიკაშვილი ასე რამეს ბრძანებს თვითმმართველობები ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 7-8%-ს დახარჯავენ. 12,000-მდე ავტოსატრანსპორტო საშუალებებიდან 32%-მა პირველ ჯერზე ტექნიკური დათვალიერება ვერ გაიარა. და ამ ეტაპზე აზიური ფაროსანას ბიოლოგიური მტრის კრაზანას შემოყვანა არ იგეგმება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის დირექტორის განმარტებას მოისმენთ რამდენიმე წუთში ამ თემაზე. სავალუტო ფონდი საქართველოს იმ 5 ქვეყანას შორის ასახელებს, რომლებმაც საუკეთესო საგადასახადო რეფორმა გაატარა. საერთაშორისო სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველოში ერთ-ერთი პრობლემა სწორედ გადასახადების მობილიზება გახლდათ. ამ პერიოდში კორუფციის გამო, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დაბალი იყო პენსიები და საჯარო უწყებებში დასაქმებული პირების ანაზღაურება, მთავრობას არ შეეძლო ვალდებულებების დაფარვა. ამონარიდი ტექნოლოგია მერტის მხრივ გაზარდა გადასახადების მობილიზების ეფექტურობა, მეორეს მხრივ კი შეამცირა შესაძლო კორუფციის რისკები, ამასთან ქვეყანამ შეამცირა ბიზნესის დასაწყებად მინიმალური კაპიტალის მოთხოვნა, რამაც მას მეტი გადასახადის მიღების შესაძლებლობა მისცა. აღნიშნავს და წერს საერთაშორისო სავალუტო ფონდი და ასევე მანდვე აღნიშნავს, რომ რეფორმების შედეგად 2008 წლისთვის მთლიან შიდა პროდუქტში გადასახადების წილი გაორმაგდა. სავალუტო ფონდის მემოსთან დაკავშირებით მე ხვალდაზე კიდევ ძალიან ბევრ ინფორმაციას მოგაწვდით. ეხლა კი დროა ასპარეზი. ვაუ, ჩემი საქმიანი დილის განუყრელ პარტნიორ ანა ლაპიაშვილს დაუთმო, რომელიც მეორე ბლოკს შემოგთავაზებთ ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეების ამასობაში ჩვენი ფუტკრების ხურდებიან. თუ ვინ, ცოტა მოგვიანებით. აუცილებლად ძალიან საინტერესო ამბები გვეუბნება წინ. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეებს განვაგრძობთ. ჩვენი მიზანია პირველი მნიშვნელოვნად გავზარდოთ მცირე და საშუალო ბიზნესის წილი ჩვენს ეკონომიკაში და მეორე ვიხილოთ უფრო მეტი ეკონომიკური აქტივობა, უფრო მეტი მცირე და საშუალო მეწარმე ჩვენს რეგიონებში, ამბობს ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე ბათუმში მცირე მეწარმეებთან გამართულ შეხვედრაზე. ის ასევე აღნიშნავს, რომ ფინანსთა სამინისტროს მიდგომა არც ერთი საგადასახადო ინიციატივა არ იყოს მიღებული მოქალაქეებთან, მეწარმეებთან კონსულტაციების გარეშე. მისივე თქმით, საქართველოს მთავრობის მიზანია, რომ მივაღწიოთ ისეთი ტიპის ეკონომიკურ ზრდას, რომელიც შეეხება თითოეულ ოჯახს. ჩვენ გვაქვს საინფორმაციო კამპანია, ჩვენ ჩავალთ ყველა რეგიონში
აჭარაში აღნიშნული ინიციატივა ძალიან აქტუალურია. მცირე და საშუალო ბიზნესის პოტენციალი აჭარაში არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, რომ ქონდა ძალიან შედეგიანი შეხვედრა. მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადო ასეთი აქტიურობისთვის. მივიღეთ დამატებითი რეკომენდაციები, თუ როგორ შეიძლება ჩვენი ინიციატივა კიდევ უფრო დავხვეწოთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით 2025 წლისათვის კომპეტენციებისა და რესურსების დიდი ნაწილი ცენტრალური ხელისუფლებიდან ადგილობრივი ხელისუფლების განკარგულებაში გადავა და ამის შედეგად ადგილობრივი თვითმმართველობები ქვეყნის მშპ-ს 7% დახარჯავენ. პრემიერ-მინისტრმა პარლამენტში საქართველოს თვითმმართველობის განვითარების ხედვის პრეზენტაციაზე გააკეთა ეს განცხადება და აქვე აღნიშნა, რომ ფინანსური დეცენტრალიზაცია თვითმმართველობებს მისცემს ყველა ბერკეტს ეკონომიკური და სოციალური საკითხების გადასაწყობად. მისივე თქმით, მთავრობის მიზანია, რომ რეგიონებს შორის ცხოვრების დონე მეტნაკლებად გათანაბდეს. 12,000-მდე ავტოსატრანსპორტო საშუალებებიდან 32%-მა პირველ ჯერზე ტექნიკური დათვალიერება ვერ გაიარა, რის გამოც მძღოლებს დამატებით ერთთვიანი ვადა მიეცათ. ეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩერქეზიშვილმა განაცხადა ტექდათვალიერების ორთვიან შედეგებზე საუბრისას. მან ასევე აღნიშნა, რომ სავალდებულო ტექდათვალიერების ამოქმედების შემდეგ შესაბამის ცენტრებს 12,000-მდე ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელმა მიმართა. 2,935 ავტოსატრანსპორტო საშუალება ცნობილი იქნა უვარგისად და მათ მიეცათ ერთთვიანი გამოსასწორებელი ვადა. ხარვეზების უმეტესობა სამუხურჭო მოწყობილობასთან, გამონაბოლქვთან, ფარებსა და შუქამრეკლებთან მიმართებაში დაფიქსირდა. შემოწმებული ავტოსატრანსპორტო საშუალებებიდან 2,405 ავტოსატრანსპორტო საშუალება არის იურიდიული პირის მფლობელობაში. გარდა ამისა, მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ უახლოეს პერიოდში დამატებითი ცენტრების შექმნის მიზნით ინტერესთა გამოხატვა გამოცხადდება. ამ ეტაპზე აზიური ფაროსანას ბიოლოგიური მტრის კრაზანას შემოყვანა არ იგეგმება. ამ თემაზე განმარტება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორმა ლევან უჯმეჯურიძემ გააკეთა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის გადაწყვეტილებით ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების ეფექტიანობის გაზრდისთვის გასულ წელს სამეცნიერო საკონსულტაციო ჯგუფი შეიქმნა, რომელმაც აზიურ ფაროსანას ბიოლოგიური მტრის შესაძლო შემოყვანის საკითხი უნდა გამოიკლიოს. ამ მიმართულებით სხვა ქვეყნების გამოცდილება გაიზიაროს და საქართველოს პირობებს შესაბამისად მოარგოს. სურსათის ეროვნული სააგენტოს სცენართა დაცვის დეპარტამენტის უფროსი ნიკა მესხიკი საქმის კურსთან გუშინ-გვიანღამით განმარტავდა, რომ მილიმეტრნახევრიანი კრაზანის შემოყვანა მხოლოდ მას შემდეგ განიხილება, რაც პირველი ეტაპი შეწამვლითი სამუშაოები ჩატარდება. მისივე თქმით, სულ 8 შეხვედრა გაიმართა ამ თემაზე, რაც შეეხება კრაზანის შემოყვანას, მესხი ამბობს, რომ სანამ საბოლოო გადაწყვეტილება არ იქნება, ჯერ სააგენტო ლაბორატორიულ კვლევებს ჩაატარებს და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება დადგენილი ვადები, თუ როდის შეიძლება კრაზანის შემოყვანა. უგირობოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს აზიურ ფაროსანაზე ძალიან ეფექტურია და ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური კონტროლის მეთოდია მსოფლიოში ბიოლოგიური კუთხით, თუმცა შესაძლებელია გვერდითი მოქმედებები, გვერდითი მოვლენები თუ რა შეიძლება გამოიწვიოს მან საქართველოს პირობებში, ამიტომ ეს საჭიროებს დამატებით შესწავლას. ამ კუთხით ბიუჯეტით გათვალისწინებულია ლაბორატორიული შესაძლებლობების გაძლიერება. მოკლედ ეს იყო ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე ნაწილი, ახლა კი დრო არის რომ სტუმრების მასპინძლობა განვაგრძელოთ თან ძალიან საინტერესო თემებზე. ასეა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით კი 2018 წლის იანვარში რეალურმა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 4,4% შეადგინა, რაც შეეხება ინფლაციას, კი 2018 წლის თებერვალში წლიურად ფასები 2,7%-ით გაიზარდა. ხოლო საბაზო ინფლაციამ ჯამში დაახლოებით 1,7% შეადგინა. ჩემთვის საბოლოო ვერდიქტი ნებისმიერ ანალიტიკაზე ამ მიმართულებით ცხადია მიმდინარე ჭრილში მომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ გალტენ-ტაგარტისგან. გალტენ-ტაგარტისში კი განსაკუთრებულად ასევე ვაფასებ ევა ბოჭორიშვილისას, რომელიც მიხარია, რომ თვეში მინიმუმ ორჯერ მაინც ახერხებს ჩვენთან მოსვლას და ესე საჯაროდ საუბარს ამ მიმდინარე თემებზე და ტენდენციებს. ევა დილაშტოვის. მოგესალმებით, გიორგი. მოდი ესე დავიწყოთ. როგორ აფასებ წლის დასაწყისს, რომელიც გახურდა უკვე მიდიაში, მივდივართ პირველი კვარტლის დასასრულისკენ.
გაამართლა თუ არა წლის დასაწყისმა ის მოლოდინები, რაც ქონდა წლის დასაწყისშივე, როცა საკმაოდ პოზიტიურად აფასებდი მათ შორის 2018-ის სასტარტო პერიოდსაც და შემდეგ უკვე გადავიდეთ ანალიტიკაზე. ხა ჩვენ რა მონაცემები გვაქვს დღეისათვის, ანუ ეს პოზიტიური ტენდენცია გრძელდება. ხა ეს 4.4%-იანი ზრდა, რომელიც ქონდა იანვარში, საკმაოდ სოლიდურია იმის გათვალისწინებით, რომ შაშანი იანვარში უკვე მაღალი ბაზა გქონდა, როცა ეკონომიკა 5.2%-ით გაიზარდა, ანუ განსხვავებით 2016 წლიდან, ანუ 2017 წელი ეს მაღალი ზრდის ერთ-ერთი ფაქტორი იყო საბაზო ეფექტი. ხა რო შევხედოთ თვითონ საგარეო მოთხოვნას რჩება კვლავ ძლიერი, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკები გამოცოცხლდნენ, ექსპორტი 26%-ით არის იანვარში გაზრდილი, ფულადი გზავნილები 31%-ით გაიზარდა და ტურისტული ვიზიტებიც 23%-იანი ზრდა ჰქონდა ჩვენ იანვარში. ანუ ის ტენდენცია, რაც იყო 2017 წელს, ანუ საგარეო მოთხოვნის გაძლიერების კუთხით გრძელდება და ეხლა ის დარგებსაც რო შევხედოთ, რაც გვაქვს წინასწარ ოპერატიული ინფორმაცია, ზრდა აღინიშნებოდა მრეწველობაში, სასტუმროების და რესტორნების სექტორში და მშენებლობაში. აქ გამოვყოფთ თუ გახსოვს რომ საუბრობთ ხოლმე წინა წელს, ანუ ბოლოს 3 თვის განმავლობაში, ოქტომბერი-დეკემბრის ჩათვლით, ანუ მშენებლობაში ამ წინასწარი მონაცემებით ჰქონდა კლება. ეხლა არის დაფიქსირებული ზრდა, რაც მნიშვნელოვანია და ეს კლება ყოველთვის დრამატულად ისახებოდა საერთო მაჩვენებელზე, ხო? კი, ანუ წლის მეორე წლის ბოლოს და შემდეგ, თუმცა ვხედავთ ხოლმე, რომ შემდეგ ეს მონაცემები კორექტირებულია მთლიანში და პროდუქტის საბოლოო მაჩვენებლებში. კლება ახლა აქ ჩვენ გვაქვს იანვარში ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სფეროში. აგრეთვე ახლა იმპორტის ზრდის ტემპს თუ შევხედათ, ანუ იანვარში 18%-იანი ზრდა იყო, რაც იმას მიუთითებს, რომ ადგილობრივი მოთხოვნაც გამოცოცხლებულია და ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს ინფრასტრუქტურა არის ზღვარევა, რომ ანალიტიკოსებმა თქვან, რომ ეს არის ნორმალური ფეთქვა, ხო? ანუ აქტივობა ეკონომიკის. მოთხოვნიდან გამომდინარე. იმპორტის და მაღალ საკმაოდ მაღალი ციფრია და ეხლა თან თუ ჩავხედავთ ახლა ჩვენ პროდუქციის მიხედვით ერთ-ერთი ფაქტორი რაც იმპორტის და გამოიწვია ნავთობი იყო, იმიტომ რომ ნავთობის ფასი არის ზოგადად მომატებული 2017 წლის იანვარში საკმაოდ დაბალი იყო და ანუ ფასის ზრდის გამო მოხდა იმპორტის ზრდა. აგრეთვე ხა თვითონ ეს მოთხოვნის გაძლიერება ჩანს საბანკო სექტორში, ანუ საკრედიტო პორტფელი კვლავ ორნიშნა ციფრით იზრდება, როგორც შაშან, ანუ იანვარში ჩვენ გვქონდა 16%-იანი ზრდა ნომინალურ გამოსახულებაში, სესხების დაახლოებით 22 მილიარდია საბანკო პორტფელი. სესხების დოლარიზაციის მიმართულებითაც გვაქვს კვლავ შემცირების ტენდენცია არის, 56%-ზე არის იანვარში სესხების დოლარიზაცია 9%-ული პუნქტით ნაკლებია წლიურად. დეპოზიტებშიც გვაქვს ზრდა, დაახლოებით 18%-იანი ზრდა არის დეპოზიტებში და დეპოზიტების დოლარიზაციაც არის შემცირებული, დაახლოებით 7%-ული პუნქტით 64%-ია დეპოზიტების დოლარიზაცია. ანუ ეს შეიძლება უკავშირდებოდეს იმ მოლოდინებსაც, რომ ვთქვათ, ხა როგორც ჩვენ ასევე ბაზრის მონაწილეებმაც იციან, რომ ვთქვათ, ეხა პერიოდიდან ეს ტურისტული სეზონი რომ გაძლიერდება, გაიზრდება, ანუ არის გამყარების ტენდენცია და ამიტომ ანუ ერთ-ერთი ვარაუდი, რატომაც შემცირდა დეპოზიტების დოლარიზაცია, არის ის, რომ ეს მოლოდინები არსებობს ლარის გამყარების მიმართულებით. და შენ რაც ახსენე ხა ინფლაციასთან დაკავშირებით, ანუ ზოგადად როგორც ეროვნული ბანკის მოლოდინი, ასევე ჩვენი შეფასებითაც, რადგანაც ეს აქციზების საბაზო ეფექტი იწურება, წელს ინფლაციის შემცირება იყო მოსალოდნელი. თუმცა მე ვიტყვი, რომ თებერვალში იმაზე სწრაფად შემცირდა ინფლაცია, ვიდრე თქვა ხა ეროვნული ბანკის პროგნოზებში და ჩვენ პროგნოზეც ოდნავ დაბალი იყო, ჩვენი პროგნოზი 2.9%-ს ველოდებოდით ინფლაციას, ანუ მნიშვნელოვნად არის შემცირებული, შესაბამისად ახლა არის აქ საშუალება, რომ ის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება, რაც ანუ ახლა წინასწარი მონაცემებით ჩვენ ვიცით წლის მეორე ნახევარში უნდა განხორციელდეს, რომ ანუ გადმოიწიოს ამან და ვთქვათ, აი ხა მომავალ სხდომებზე განიხილოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის შერბილება, ან დაველოდოთ საინტერესო არას იზავს. ამ ეტაპზე რაც არის დაანონსებული, ეროვნული ბანკი ფიქრობს, რომ წლის მეორე ნახევარში 6.75%-მდე უნდა შემცირდეს. კი, ანუ ეს წინასწარი პროგნოზია მათი და ჩვენ ვფიქრობთ, ანუ ჩვენი გათვლებით, ანუ საშუალება არის, რომ ეტაპობრივად, რომ წელს 6.5%-მდე შემცირდეს მონეტარული
მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ეხლა ინფლაციას რო შევხედოთ, ესე იგი 2.7% იყო წლიურად თებერვალში და ეხლა ეს აქციზების საბაზო ეფექტი არის მიწურული ალკოჰოლური და თამბაქოს კატეგორიაში 7%-იანი ინფლაცია წლიურად, ანუ წინა წელს როგორც გვახსოვს, ორნიშნა მაღალი ციფრი იყო ხოლმე და სურსათში გვაქვს 3%-იანი ინფლაცია და ტრანსპორტის კატეგორიაშიც აქაც არის 3%-ით გაიზარდა წლიურად ფასები და შემცირება არის 11%-იანი ტრანსპორტის კატეგორიაში ავტომობილების შეძენაზე. ასევე მნიშვნელოვნად არის შემცირებული საბაზო ინფლაცია, ეს რაც გულისხმობს, რომ გამოვრიცხოთ სურსათის და საწვავის ფასები, ანუ 1.7%, ანუ წინა თვეში იყო 3% და ახლა არის 1.7%. ჩვენი პროგნოზი ამ ეტაპზე არის, რომ ინფლაცია წელს იქნება საშუალოდ დაახლოებით 3.3% და წლის ბოლოს ველოდებით 3.2%. უბრუნდება სრულად უკეთეს მდგომარეობაში კი ტარგეტირებულ მაჩვენებლებს. კი, ანუ წელს იქნება მიზნობრივ ველოდებით, რომ მიზნობრივთან ახლოს იქნება. ეგ იყო ჩემი შემდეგი კითხვა და პრინციპში კი უპასუხე. კარგი, ესეთი კითხვა. ევო, ნახე, აი ესეთის პროგნოზები, ცხადია ყველა ეს პროგნოზი. მთლიანი შიდა პროდუქტის დასთან დაკავშირებით კორექტირდება. ამის ფუფუნება არა მხოლოდ ადგილობრივ საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვს და დიდი ამბავი ხა ჩვენს გადავხედოთ 4.4% ეკონომიკის ზრდა, რასაც აი ესეთი აი ამ პირველადი მონაცემების საფუძველზე, რაც 2018-ში დაიდო, მოასწავებს საქართველოში. არჩება თუ არა გალტენტაგაც ამის ანალიტიკოსებს ის ენთუზიაზმი, რომ საქართველოს ეკონომიკა 2018 წელს ან მიერთება თუ არა მე ენთუზიაზმში, რომ გაიზრდება არანაკლებ 5%-ის. ჩვენი პროგნოზიდან, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ ნოემბერში, ანუ ჩვენი პროგნოზით წელს ეკონომიკა 5.4%-ით გაიზრდება, ანუ ჩვენ ამ ეტაპზე არ ვაპირებთ მონაცემების გადახედვას, ანუ შემდეგ საფუძველი არ აქვს. ამ ეტაპზე ჯერ არ გვაქვს, ანუ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს ეკონომიკურის და თქვაც რამდენიმე ფაქტორს მოვიყვან, რატო ველოდებით მაღალ ეკონომიკურის და ასე. ხა ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, ანუ დაჩქარებული ტემპით, ანუ შარშანდელ ბიუჯეტში 2017 წელს ჩვენ ვნახეთ, რომ კაპიტალური ხარჯები გაიზარდა დაახლოებით 45% და ეს ეფექტი ახაც წელსაც გაგრძელდება. მეორე, იმიტომ ველოდებით უფრო მაღალ ზრდას, რომ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში ანუ რაც პროგნოზები იყო აქამდე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ იმაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა და ჩვენ ვხედავთ ანუ მოთხოვნის გაძლიერებას საგარეო სექტორის მხრიდან. ასევე ვფიქრობთ, რომ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც არის დაანონსებული, ანუ მსხვილი საინვესტიციო პროექტები, ეს არის ანაკლია და ნესკრა, წელს უფრო აქტიურ ფაზაში გადავლენ. დააგროვებთ ჩვენი გათვლებით ის დამატებით ის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შეგრძნება რომ მოხდება, ანუ წელს რა მოლოდინიც გვაქვს, ვფიქრობ, რომ სტიმულს გააკეთებს და აგრეთვე ხა მთავარი რასაც ვფიქრობთ, ანუ ძირითადად აქ მოლოდინები მომხმარებელთა და ბიზნესის განწყობები არის დაკავშირებული ლარის კურსთან და ხა ჩვენ ვხედავთ, რომ ლარის კურსი იანვარში საკმაოდ გამყარდა, ახლა სტაბილურობას ინარჩუნებს და ამიტომ ანუ ჩვენი მოლოდინით წელს საკმაოდ რეალისტურია აი ამ გადმოსახადიდან რომ ეკონომიკა კი 5%-თან ახლოს იყოს. შეინარჩუნებს ევა შეინარჩუნებს თუ არა სტაბილურად ზრდის დინამიკას, შენი აზრით ცხადია. აქაც ცოტა უმადურია პროგნოზი. რემით გადმორიცხვების დინამიკა, რომელიც ბოლო თვებია, ანუ პრაქტიკულად როცა მომდის ხოლმე, აი ესე ხსნი, ფორმალურად ვიცი, რომ იქნება აუცილებლად ზრდა და ამდენად შენარჩუნებადია ეს წელს. წმინდა გარეგავლენებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს ის კომპონენტია, სადაც ჩვენ დამოკიდებული ვართ სხვა ქვეყნების ეკონომიკაზე და ტურიზმი. ძალიან პოზიტიურ განცხადებებს აკეთებს ტურიზმის დეპარტამენტი, რომელსაც დღეს მის თავმჯდომარეს, ანუ ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარეს მარიამ ადამიანს უმასპინძლებს ზუსტად 1 საათში ამ სტუდიაში, მაგრამ ეს ორი ტრენდი, რომელიც ერთ-ერთი განსაზღვრელია სწორი მოლოდინების შექმნისა, რამდენად იქნება შენი აზრით 2018-ში შენარჩუნებული? ტურიზმს რაც შეეხება ჩვენი პროგნოზით წელს ჩვენ ველოდებით ტურისტების რიცხვის დაახლოებით 20%-ით და ახლა პირველი ორი თვეში ამაზე მეტი შემოდინება გვაქვს 27%-ით გაიზარდა იანვარში ტურისტები და თებერვალში 23%-იანი ზრდა გვაქვს, ხოლო რაც შეეხება ტურისტულ შემოსავლებს ჩვენი მოლოდინებით დაახლოებით 15%
10%-იან ზრდა არის 3 მილიარდ 100 მილიონი დოლარის ფარგლებში ველოდებით ტურისტიდან შემოსავლებს და ეხლა რო უყურებთ დინამიკასაც, ანუ ჩვენ პროგნოზს საჭარბებს თქვათ ამ ეტაპზე, რაც გვაქვს იანვარ-თებერვალში ტურისტების კუთხით და ვფიქრობთ, რომ აი ეს საქართველოს პოპულარიზაცია რადგანაც იზრდება, ხედავთ ანუ აქტიურ კამპანიას სხვადასხვა საერთაშორისო გამოცემებში, აგრეთვე ცნობადობა იზრდება და დამატებით ანუ ეხლა გამოვყოფთ, აი რაც დაანონსდა, არ ვიცი ხა ეს რამდენად სწრაფად განხორციელდება. ჩინეთში იყო შეხვედრა, რომ საქართველოს მთავრობასა და ჩინეთის წარმომადგენლობას შორის, რომ ორგანიზებული ტურისტებისთვის ჩინეთიდან გავრცელდეს უვიზო მიმოსვლა. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ჩინელ ვიზიტორებზე ვიზა. ანუ ესეც თუ განხორციელდა, ამიტომ აი თუ ავიღებთ იგივე ტენდენციას, რაც ჰქონდა ჩვენ ირანიდან ვიზების გაუქმების შედეგად, რასის სწრაფითაც გაიზარდა ირანელი ვიზიტორები, აი ამას თუ გავავრცელებთ ჩვენ ჩინელ ვიზიტორებზე, ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 3 წელიწადში 9 მილიონი ჩინელი ესტუმრება საქართველოს, ანუ რაც კიდევ უფრო გაზრდის იმ მოლოდინებს ჩვენ რაც გვაქვს ტურისტმა დაკავშირებით და შეიძლება ეს შედარებით მოკრძალებულიც კი იყოს და ამაზე მეტი ვიზიტორი გვეწვიოს. ანუ როგორც აღნიშნე, მთავარია რომ რამდენად სწრაფად განხორციელდება ეს რაც დაანონსებულია და დაკეთდება. ეხლა რაც შეეხება ფულად გზავნილებს, ანუ ჩვენ რო შევხედოთ თვითონ ამ ფულად გზავნილების მოცულობას, ანუ შარშან წლის მეორე ნახევარში მიაღწია 2013 წლის ნიშნულს, ანუ ის თვიურად ის მოცულობა, რასაც ვიღებდით ხოლმე ეს კრიზისამდელ პერიოდში. ამიტომ წელს ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, იმის გათვალისწინებით, რომ ის ქვეყნებიდან, საიდანაც გვერიცხება ფულადი გზავნილები, ვალუტები მყარდება, მათ შორის ევრო-დოლართან მიმართებაში, ასევე სხვა ვალუტები, წელსაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ფულადი გზავნილები დაახლოებით 10-15%-ით გაიზრდება და გაგრძელდება ეს ტენდენცია, თქვათ, რაც გვაქვს დაახლოებით თუ ვცდები 1,5 მილიონი დოლარის ფარგლებში ველოდებით წელს ფულად გზავნილებს. აგრეგირებული მაჩვენებელი წლიური. წლიური, კი. ევა, დიდი მადლობა. მოდი ერთად მივაყუროთ შენს კოლეგას, რომელიც თქვენი სათავო ოფისიდან გვერდდება. სხვათა შორის გოგა მელიქიძე შემოგვატარებს ახლა მსოფლიო საფონდო ბირჟებზე. ეს მას საოცრად სწრაფად, ლაკონურად და ანალიტიკურად გამოსდის. მე ერთი რაც შემიძლია შევეხიდო გოგა მელიქიძეს არის ის, რომ ტრამპის მორიგმა გადაწყვეტილებამ საიმპორტო გადასახადების ზრდასთან დაკავშირებით ერთი წყება Dow Jones-ის ინდექსისა კარგაგვარიანად ჩამოშალა. თუმცა აქვე აღნიშნავია, რომ უახლოეს თვეებში დოლარი-იენის წყვილის ფასი 100-105 იენის ფარგლებშიც მოექცევა, ეს კი ჯამში აწუկე ექსპორტზე ორიენტირებული ეკონომიკის აწუկე ექსპორტზე ორიენტირებული იაპონიის ეკონომიკის ინტერესებს ეწინააღმდეგება. თანაც ახლა იენის გამყარებას ინფლაციის შემცირების გამოწვევა შეუძლია. მოკლედ, ყოველივე საკმაოდ დიდი დარტყმა შეიძლება იყოს იაპონიისთვის და საბანკო სისტემისთვის, რომელიც ინფლაციის მიზნობრივ 2%-იან დონეს ვერ დაუახლოვდა. გაცილებით მეც მთელი დედამიწის გარშემო შემოტარებით გვეტყვის გოგა მელიქიძე. ის გვერდდება, როგორც გითხარით, გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან. გოგა, მე გაცილებით ესეთი შესავალი გავაკეთე და ვიცი, რომ შენ უფრო ლაკონური იქნები გამომდინარე იქიდან, რომ შენი რუბრიკა განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. მოგესალმები დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. შენ საკმაოდ სწორად შეაჯამე, შეიძლება ითქვას წინაკვირა, მაგრამ მე ოდნავ გავავრცობ. გასულ კვირას დავინახე ჩვენ მსოფლიოში თითქმის ყველა საფონდო ბაზარზე ინდექსების ვარდნა და მოდი ამერიკით დავიწყოთ, როგორც ვაკეთებთ ხოლმე, რომ ამერიკაზე ყველაზე მეტად შეიძლება ითქვას აისახა ეს ყველაფერი. ისევ გრძელდება ეს ფონი და მოლოდინი იმის, რომ ინფლაციური ფონი შეიქმნება ამერიკაში და ზოგადად საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება და ეს და ჩვენ ვიცით, რომ საპროცენტო განაკვეთები იზრდება, ამას ბუნებრივია დაწოლა აქვს საფონდო ბაზარზე და ობლიგაციების ბაზრებზეც და ჩვენ ვიცით რომ ფედს ახალი ესე ვთქვათ თავარი ყავს და ახალმა ესე ვთქვათ ხელმძღვანელმა თქვა რომ იგი საპროცენტო განაკვეთების ახალ ესე ვთქვათ გამოვიყენებს ინგლისურ ტერმინს roadmap-ს გააკეთებს და უახლოესი წლის 2018 წლის განმავლობაში 4 ჯერ გადახედავს მას. ამან გარკვეულწილად გამოიწვია ისევ ესე ვთქვათ გაღვიძებული მოლოდინი მასზე რომ საპროცენტო განაკვეთი შეიძლება ისევ გაიზარდოს და ზოგადად შემიძლია თქვა რომ ასე ჩვენ ვეცნობის სტატიებს და ეკონომისტების მოლოდინი
მოლოდინებს საპროცედურო განაკვეთების და შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვნად მოლოდინებშია და ეს 2018 წლის საინვესტიციო ბაზრის, ასე ვთქვათ, საინვესტიციო ბაზრების მთავარ გამოწვევას წარმოადგენს და ამავდროულად ისაც შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 5 წელია ჩვენ, ასე ვთქვათ, ზრდის ბაზარზე ვართ, მსოფლიო საფონდო ინდექსების თვალსაზრისით, ინდექსები საკმაოდ გაზრდილი არიან ფასში და ეს საპროცედურო განაკვეთების და შეიძლება იყოს ერთ-ერთი შემაფრხებელი ფაქტორი მზარდი ინდექსების. ამ მოლოდინმა და ასევე გავიტყვი, რომ ტრამპის გადაწყვეტილებამ სავაჭრო ომის გამოცხადების, როგორც ამას საერთაშორისო ეკონომისტები იძახიან, მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა საფონდო ინდექსებს. Dow Jones ინდექსი ძალიან დაწია, სადღაც 4.5%-ზე მეტად გასული კვირის განმავლობაში, მას მოყვა S&P 500-ი სადღაც 3% შემცირდა მთელი კვირის განმავლობაში და 2%-ზე მეტად არის შემცირებული NASDAQ-ი. ყველაზე ნაკლებად ეს შეეხო NASDAQ-ის ინდექსს, ბუნებრივია, იმიტომ რომ ტექნოლოგიური კომპანიები შედიან NASDAQ-ის ინდექსზე და NASDAQ-ის ინდექსში და ეს მასეთ ყველაზე ნაკლებად აისახა. დაუბრუნდებით ტრამპის გადაწყვეტილებას, ტრამპმა თქვა, რომ ლითონზე და სხვა მსგავს მეტალებზე უნდა გაიზარდოს იმპორტის ლითონზე ხოდა მსგავს მეტალებზე უნდა გაიზარდოს იმპორტის ტარიფები. ამან ბუნებრივია გამოიწვია, ასე ვთქვათ, ევროზონაშიც გარკვეული ვოლატილობა, გამოიწვია იაპონიაშიც ამ ბაზრებზეც მოყვები ერთი-ორი სიტყვით. განსაკუთრებით ამან იმოქმედა დიდ მწარმოებელ კომპანიებზე და შესაბამისად მაგიტომაც დავინახეთ ჩვენ Dow Jones-ის ესეთი მაღალი ვარდნა, ყველაზე მეტად კიდევ ერთხელ Dow Jones ინდექსი შემცირდა ამერიკაში. ანუ გარკვეულ კომპანიებზე ამას დადებითი ეფექტი ქონდა გამომდინარე იქიდან, რომ ისინი გარკვეულ კონკურენტულ უპირატესობაში მოექცნენ, ხოლო ძირითად კომპანიებზე, რომლებიც იმპორტით არიან დაკავებულები, მათთვის მთლიანი ხარჯების სტრუქტურა შეიცვალა, შესაბამისად მათ აქციებზე საკმაოდ მნიშვნელოვანი უარყოფითი დარტყმა გამოიწვია ამ ყველაფერმა. და ზოგადად ამან განვითარებად ეკონომიკებზეც დიდი ზეგავლენა გამოიწვია მექსიკასა და ამერიკას შორის სავაჭრო ურთიერთობებზე, რომელიც ყოველთვის ესე ვთქვათ განხილვისაგანი იყო და ამაზე ოდნავ მოგვიანებით მოვყვები. ამ ორმა ფაქტორმა საპროცედურო განაკვეთების მოსალოდნელობას და ესე ვთქვათ სავაჭრო ტარიფებით გამოცხადებულმა ომმა, კიდევ ერთხელ თუნდაც ამას ეკონომისტები აღნიშნავენ, ამას საკმაოდ დიდი დაწყვეტა გამოიწვია ამერიკის საფონდო ბაზრებზე. ასევე დაწყვეტა გამოიწვია განსაკუთრებით საპროცედურო განაკვეთების ნაწილში ობლიგაციების ბაზარზე, ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე და ესე ვთქვათ კორპორატიულ ობლიგაციებზე დავინახეთ ჩვენ გაყიდვები, ფასები მნიშვნელოვნად შემცირდა, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ხედავთ, რომ საპროცედურო განაკვეთების და არის მოსალოდნელი, ეს ბუნებრივია იწვევს გაყიდვებს საფონდო ბაზრებზე, განსაკუთრებით ობლიგაციების ბაზრებზე. გადავალ ევროპაში ჩვენ დავინახეთ მნიშვნელოვანი ვარდნები, სტოქს 600, როგორც ყველაზე მსხვილი ევროპული ინდექსია, სადაც 6%-ზე მეტად შემცირდა გასული კვირის განმავლობაში, მას მოყვება DAX 30, რაც გერმანული ინდექსია, ისაც სადაც 4%-ზე მეტად არის შემცირებული, მას მოყვება ესე ვთქვათ CAC 40, რომელიც ფრანგული ინდექსია, სადაც 3%-ით დავარდა გასული კვირის განმავლობაში. ეს ყველაფერი ძირითადად შეიძლება ითქვას, რომ სამმა მიზეზმა განაპირობა ის, რომ ამერიკაში სავაჭრო ტარიფები გაიზარდა და შეიძლება ითქვას, რომ ევროპასაც ეს ძალიან დააწვა, ასევე ის, რომ მოსალოდნელია საპროცედურო განაკვეთების და ამერიკაში და ასევე ევროზონაში მოსალოდნელია საპროცედურო განაკვეთების და იმიტომ რომ ევროზონაში შეიძლება ითქვას, რომ კარგი ეკონომიკური დის ფონია და ამან შეიძლება გამოიწვიოს ინფლაციური ფონი ევროპაში და ამან შეიძლება გამოიწვიოს საბოლოო ჯამში საპროცედურო განაკვეთების და ევროპაში შეიძლება ითქვას მიკროპოლიტიკური კრიზისი გვაქვს იტალიის არჩევნებთან დაკავშირებით და გერმანიაში საპარლამენტო კოალიციასთან დაკავშირებით, ამაზე ერთი-ორი სიტყვით ვიტყვი. ზოგადად ევროზონაში გამოვიდა ინფლაციური მაჩვენებელი და ეს 1.2%-ია, რაც საკმაოდ დაშორებულია 2%-ისგან, რაც არის ტარგეტირებული მაჩვენებელი. შესაბამისად, ის რომ ევროზონაში მოხდეს ესეთი მკაფიო და საპროცედურო განაკვეთის ამის მოლოდინი არ არის, თუმცა გამომდინარე ის, რომ ამის მკაფიო მოლოდინი ამერიკაში ეს რა თქმა უნდა ზეგავლენას ახდენს ევროპულ აქციებზე. ტრამპის გადაწყვეტილებას ტარიფების დასთან დაკავშირებით ევროზონამ უპასუხა და მათაც ეს ვთქვათ შეუთვალეს, რომ ისინი გაზდიან ტარიფებს იმპორტზე, ამერიკულ პროდუქციაზე, განსაკუთრებით ალკოჰოლზე, ტანსაცმელზე და სხვადასხვა ესე ვთქვათ წარმოებულ პროდუქტზე. და ამანაც ესე ვთქვათ აი ამ დაძაბულობამ მას გამოიწვია ესე ვთქვათ გარკვეული დარტყმა საფონდო ბაზრებზე და რაც შეეხება ევროპაში მიმდინარე გარკვეულ მიკროპოლიტიკურ კრიზისს, იტალიაში 4 მარტს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები და საკმაოდ ბუნდოვანი შედეგებია, არის საუბარი რომ გადაიდოს ზოგადად პარლამენტის შეკრება და გერმანიაში ჩვენ ვიცით რომ არგენა მერკელის ესე ვთქვათ პარტია გარკვეულ კოალიციას განიხილავს ქრისტიან დემოკრატიულ პარტიასთან და საინტერესო განვითარდება მანდ
სადაც მოვლენები, ამიტომაც ვხედავთ ჩვენ DAX-ის მნიშვნელოვან შემცირებას ევროზონაში, იმიტომ რომ არის გარკვეული პოლიტიკური ბუნდოვანობა იკვეთება. იტალიური საფონდო ინდექსიც მნიშვნელოვნად არის შემცირებული და ორივე ქვეყნის გრძელვადიანი სახელმწიფო ობლიგაციებიც მნიშვნელოვნად არიან ფასში დაცემულები, იმიტომ რომ ინვესტორები როგორც წესი როცა ესეთი პოლიტიკური არასტაბილურობას ხედავენ, გამოდიან იმ ქვეყნის როგორც აქციებიდან, ასევე ობლიგაციებიდან. გადავალ იაპონიაში, იაპონიაზეც შეიძლება ითქვას კიდევ უფრო მეტად იმოქმედა ამერიკაში განვითარება მოვლენება, თუ ამერიკაში საპროცენტო განაკვეთი გაიზრდება და დოლარი გამყარდება, ეს პირველ რიგში იმოქმედებს იაპონურ ეკონომიკაზე. ამავდროულად ის რომ ტრამპა გაზარდა სავაჭრო ტარიფები და შეიძლება ითქვას რომ სოფლიოს როგორც კიდევ ერთხელ აღნიშნავ ეკონომისტები იძახიან სავაჭრო ომი გამოუცხადა, ეს პირველ რიგში აისახება იაპონურ ეკონომიკაზე, იმიტომ რომ იაპონია თავის ეკონომიკით, თავის იმპორტით და ექსპორტით საგარეო ვაჭრობით ძალიან მიბმულია ამერიკულ ესე ვთქვათ ეკონომიკაზე. მიუხედავად იმისა, რომ იაპონური ავტოწარმოებელები ძირითადი ქარხნები აქვთ ამერიკაში და იქ აწარმოებენ თავიანთ ავტომობილებს, მაინც ამას საკმაოდ დიდი ეფექტი ექნება იაპონიის ეკონომიკაზე. იაპონიაში დავინახეთ ინდექსების შემცირება, ნიკეი შემცირებულია, ესე ვთქვათ მნიშვნელოვნად, ასევე ტოპიქსი მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქსი შედარებით წვრილი კომპანიების ინდექსი. საშუალო შემცირება არის რაღაც 7%, 6% და 5% აი ამ სამ ინდექსში. იენა ოდნავ გამყარებულია დოლართან მიმართებაში წლისთან დღემდე, მაგრამ ზოგადად ბოლო კვირის განმავლობაში დავინახეთ, რომ დოლარი გამყარებით გამოირჩეოდა. ზოგადად იაპონიაში ეკონომიკა ნორმალურად იქცევა, არ შეიმჩნევა ინფლაციური ფონი, ზრდას განაგზობს, მაგრამ ნახავთ როგორ განვითარება მოვლენები აი ამ ვთქვათ საგარეო ვაჭრობის ტარიფების დასტანდის შედეგად როგორ რა მოხდება ამ ეკონომიკას შორის. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთში მეორე თვეა უკვე მცირდება ინდუსტრიული წარმოებების ესე ვთქვათ მაკროეკონომიკური მაჩვენებლები და ჩინეთის ეკონომიკის ინდუსტრიული წარმოებების ზრდა საკმაოდ მნიშვნელოვანია, ეს არის ის მაჩვენებელი, რაზეც დგას მთელი ჩინეთის ეკონომიკა. თუმცა გარკვეული ეკონომისტები იძახიან, რომ ეს საკმაოდ კარგიც არის, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული ესეთი დასტაბილურება მოხდეს ჩინური ეკონომიკის ზრდის. ამავდროულად გარკვეული ეკონომისტები იძახიან, რომ ჩინეთის ესე ვთქვათ მაკროეკონომიკურ გუნდს საკმაოდ რთული ამოცანა ჰქონდა დაწესებული საკუთარი ვთქვათ ეკონომიკური პერფორმანსისთვის. ისინი 2020 წელს აპირებდნენ, რომ თლიანში პროდუქტია თუ მოსახლეზე გაეორმაგებინათ და არის საუბარი იმაზე, რომ ეს ამოცანა ჩინეთის ესე ვთქვათ ეკონომიკამ ცოტა შეამციროს, რაც საკმაოდ კარგია, იქნება გამოდიერი, რომ ჩინეთის ეკონომიკა ნომინალურად ყველაზე მსხვილი ეკონომიკა მსოფლიოში და იქ განვითარებული ან საკრედიტო კრიზისი, ან სხვა რამე კრიზისი გამოიწვევს მნიშვნელოვან დარტყმას სხვა ეკონომიკებისთვის. ამიტომ სოფლიო ეკონომისტები საკმაოდ დეტალურად აკვირდებიან ჩინეთის ეკონომიკაში განვითარებულ სხვადასხვა დინამიკას. სხვა განვითარებად ეკონომიკებზე რო ვისაუბრო, როგორც დასაწყისში ვთქვი, დაიძაბა ურთიერთობა კიდევ მორი გზის დაიძაბა ურთიერთობა მექსიკას და ამერიკას შორის, იმიტომ რომ ტრამპა გაზარდა ეს სავაჭრო ტარიფები და განსაკუთრებით იმპორტის ტარიფები გაზარდა ლითონზე და სხვა მსგავს მასალებზე, სხვა კომოდიტებზე და ნახოთ როგორ განვითარდება ეს მოლაპარაკებები და შეიძლება ითქვას, რომ ინდოეთმა გადაასწრო ჩინეთს ზრდის თვალსაზრისით, იგი გასულ წელს გაიზარდა 8.2%-ით, იმ დროს როდესაც ჩინეთის ეკონომიკა გაიზარდა 6.8%-ით. სხვადასხვა მაჩვენებლით, როგორ წინასწარი მაჩვენებლით არის 8%-ამდე და ცოტა მეტი გარკვეული დაზუსტებული მაჩვენებლით არის 7.8%-ის და მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ განვითარებადი ეკონომიკების თვალსაზრისით ინდოეთი გახდა ყველაზე სწრაფად ზარდი ეკონომიკა, როცა ეს პოზიცია აქამდე ჩინეთს ჰქონდა მიკუთვნილი. უმეტესი მადლობა ძალიან საინტერესო ანალიტიკისთვის, როგორც ყოველთვის. არა, ყველაფერი წესრიგშია, შენი ხმაც კი მესმის, კადრის შემდეგ და წარმატებულ დღეს გისურვებ თქვენს და გალტენ დაგარტის მთელ გუნდს. გმადლობთ ამ ჩართულობისთვის. მესამე კვირაა ბეჯითად თემას აგრძელებს არაჩვეულებრივი დაწყვილებული ბანოვანი BMG-ის გუნდისა, მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე. მათ ხელთ იგდეს Forbes Georgia's ერთი სტატია და მოახერხეს, რომ მთელი თვის განმავლობაში თავიანთ შრომა დღეებზე გადაენაწილებინათ ეს სამუშაო. დღეს ამერიკის კონტინენტების მიმოხილვის დრო არის. მე შემიძლია მხოლოდ დავადასტურო, რომ ეს წყვილი და ეს ანალიტიკა შედგა. ასევე შემიძლია დავადასტურო, რომ BMG საიმედო ხელშია. წარმატებებს უსურვებ ამის და
პარიამს და გისმენთ ყველაფერი. დილა მშვიდობის და წარმატებული დღე თქვენ. თქვენც ასევე ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის მიმოხილვის ჯერით დადგა, რომელსაც კანადით გავხსნით და გეტყვით, რომ ქვეყანაში საშუალო კლასის გაძლიერება და მწვანე პოლიტიკის გატარება წელსაც აჯენდაში დომინანტ პოზიციებს დაიკავებს. გასული 2 წლისგან განსხვავებით წელს პოზიტიური ძალები ნელ-ნელა იბრუნებენ მხარდაჭერას, რაც ჯასტინ ტრუდოს ხელისუფლებას მეტი წნეხის ქვეშ ამყოფებს. გასულ წელს კანადის ეკონომიკური ზრდა ყველაზე მაღალი იყო ქვეყნის უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში. ხოლო წელს მსგავსი შედეგების მიღწევა ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა კერძო და საჯარო სექტორის მაღალი აქტიურობის ხარჯზე ეკონომიკა კვლავ სტაბილურად განაგრძობს განვითარებას. უშუალოდ ეკონომიკური მაჩვენებლები ქვეყნისა კი ასეთია: ეკონომიკური ზრდა 3%, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 48,100 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი 1,6%. მარიამ, საინტერესო ცვლილება ელოდება მექსიკასაც. ქვეყანას წელს ახალი პრეზიდენტი ეყოლება, რომელიც სხვადასხვა ვარაუდებით მემარცხენე ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორი იქნება. მთავრობის ძირითადი საზრუნავი ბიზნესის მიმართულებით გასატარებელი ცვლილებებია. ასევე დიდი ყურადღება მიექცევა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შესაძლო პროტექციონარისტულ პოლიტიკასთან გამკლავებას. მექსიკის ეკონომიკური მაჩვენებლები კი შემდეგნაირად გამოიყურება. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 19,500 ამერიკული დოლარია. ეკონომიკური ზრდა 2017 წლის ბოლო მონაცემი 2,1%-ია, ხოლო ინფლაცია 5,9%-ს უტოლდება. ანუკა, შემდეგი ქვეყანა არის ამერიკის შეერთებული შტატები. აქ ტრამპის იმპიჩმენტი ნაკლებად რეალური ხდება, შესაბამისად მიმდინარე წელს ამ მხრივ რაიმე ცვლილებას არ უნდა ველოდოთ. ტრამპის ადმინისტრაციისათვის შემოფერხებელი იქნება საკუთარ პარტიასთან არასახარბიელო ურთიერთობები, განსაკუთრებით კი კონგრესში, რაც ხელს შეუშლის პრეზიდენტის მიზნების მიღწევას. წელს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 29% იქნება, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ 3%-იან ნიშნულთან ახლოს მივიდეს. დაძაბული პოლიტიკური ვითარების მიუხედავად არგენტინის ეკონომიკას კი ზრდას უწინასწარმეტყველებენ, რაც შეეხება არგენტინის პრეზიდენტის მაურისიო მაკრის ძირითადი გეგმა მზარდი და სტაბილური ეკონომიკის მიღწევა იქნება. ქვეყანაში მთლიანი შიდა პროდუქტი 20,700 ამერიკული დოლარია, ეკონომიკური ზრდა 2,5% ფიქსირდება, ინფლაცია კი 26,9%-ია. ასევე ანუკა, საკმაოდ დაძაბული წელი ელოდება ბოლივიასაც, სადაც მიმდინარე წელს ქვეყანა გასამართი არჩევნებისთვის ევო მორალესი კი მეოთხე საპრეზიდენტო ვადის მოპოვებისთვისა და მორიგი ტრიუმფისთვის ემზადება. წინასწარი პროგნოზებით მისი მთავარი ხელისშემშლელი ფაქტორი ნავთობპროდუქტებზე ფასების ვარდნა იქნება, რაც ავტომატურად შეამცირებს შემოსავლებსა და მოსახლეობასაც კრიტიკულად განაწყობს. ასევე გეტყვით, რომ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა 4,2%-ია, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 7,500 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი 3,2%. მარიამ, ბოლივიის შემდეგ მრავალი ადამიანის ფავორიტ ქვეყანაზე ბრაზილიაზე გადავალ, სადაც მიმდინარე წლის მთავარ საკითხებად შრომით და საპენსიო კანონმდებლობებში ცვლილებები ისახება. არჩევნები კი, რომელიც ოქტომბრის თვეში ჩატარდება, ანალიტიკოსების თქმით მნიშვნელოვანი თარიღი იქნება ქვეყნისთვის, თუმცა მათ ამ დრომდე წინასწარი პროგნოზების გაკეთება უჭირთ. არჩევნებში მონაწილეობის მიღებას კი ყოფილი პრეზიდენტი ლულა სილვაც გეგმავს, რომელიც სკანდალური წარსულითაა ცნობილი. ბრაზილიის მთლიანი შიდა პროდუქტი 15,500 ამერიკული დოლარია, ხოლო ეკონომიკური ზრდა და ინფლაცია შესაბამისად 0,7% და 3,7%-ია. ჩილეში კი მარტის დასაწყისში არჩევნებია ჩანიშნული, სადაც მოქმედი პრეზიდენტი და მისი გუნდი სავარაუდოდ გამარჯვებას ვერ მოიპოვებენ. რაც დიდწილად კორუფციულ სკანდალებთან არის დაკავშირებული და ეკონომიკური პროგნოზების შენელებით იქნება გამოწვეული, რაც შეეხება ქვეყნის ეკონომიკურ მაჩვენებლებს. ჩილეს ეკონომიკური ზრდა 1,4%-ია ნავარაუდავი, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 24,600 ამერიკული დოლარი, ხოლო ინფლაცია 2,3%. მარიამ, საინტერესო წელი ელოდება კოლუმბიასაც. მიმდინარე წელს პრეზიდენტ ხუან მანუელ სანტოს უფლებამოსილების ვადა ეწურება და სავარაუდოდ მისი შემცვლელი კვლავ იმავე პარტიის წარმომადგენელი იქნება. როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, ბოლო პერიოდში მშვიდობისკენ გადადგმული ნაბიჯები ქვეყნის ეკონომიკას კიდევ უფრო გააძლიერებს. ეკონომიკური ზრდა კოლუმბიაში 1,7%-ია, ინფლაცია 4,3%, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი 14,500 ამერიკული დოლარი. კიდევ ერთ ქვეყანას მინდა შევეხოთ, ეს არის კუბა, სადაც საბაზრო ეკონომიკისაკენ ნაბიჯების გადადგმა კვლავ სავარაუდოა, რაც გარკვეულწილად ქვეყნის ეკონომიკასაც გააჯანსაღებს, თუმცა მისი მთავარი პარტნიორის ვენესუელის კრიტიკულ მდგომარეობაში ყოფნა მნიშვნელოვან ნეგატიურ ზეგავლენებს გამოიწვევს. ნებისმიერ შემთხვევაში 2018 წელი კუბის ისტორიაში უმნიშვნელოვანესი იქნება, რადგან წელს ქვეყანას ახალი პრეზიდენტი ეყოლება.
მარიამ, როგორც შენაღნიშნე, კუბაზე ვენესუელის კრიტიკული მდგომარეობა ნეგატიურად აისახება. მართლაც ქვეყნის ეკონომიკური მაჩვენებლებით თუ ვიმსჯელებთ, მდგომარეობა სავალალოა. ეკონომიკა 2017 წლის მონაცემებით 12%-ით შემცირდა, ხოლო ინფლაციის დონე 642.7%-ს უტოლდება. ამის გათვალისწინებით ხელისუფლების მთავარ გამოწვევად სწორედ ჰიპერინფლაცია რჩება. მთავრობას კრიზისიდან გამოსვლის გზები სამწუხაროდ წინასწარ განსაზღვრული ჯერ კიდევ არ აქვს, ასე რომ ნაკლები შანსია ახლანდელი მმართველობის პერიოდში ვენესუელამ პროგრესის მიმართულებით რაიმე ნაბიჯები გადადგას. დღევანდელი ქვეყნების ათეულს კი მე ამით დავასრულებ, მომავალ კვირაში კი ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში ვიმოგზაურებთ და მათ ეკონომიკურ მაჩვენებლებს გაგაცნობთ, ასე რომ მომავალ სამშაბათამდე. მომავალი სამშაბათით საინტერესოა. დესილვას და პროტექციონისტული წიაღსვლებიც კი იციან. მადლობა მარიამ ადამიანს, მას არ ვემშვიდობები, სულ მალე იგი პირისპირ რეჟიმში გიორგი ჩოგოვაძეს უმასპინძლებს, რომელიც დარწმუნებული ვარ უკვე გზაში არის საქმიანი დილის სტუდიისკენ. მადლობა ანუკი ჯოხაძეს ჩართვისთვის. ჩვენ კი ლათინური ამერიკის ეკონომიკის წიაღსვლებს ამ ეტაპზე გავეშვებით და სულ რამდენიმე წუთში საუდის არაბეთში გადავინაცვლებთ. ძალიან საინტერესო ფორუმი გაიმართლება 9-11 აპრილს დუბაიში, სადაც საქართველოს აქვს საპატიო სტუმრის სტატუსი. და ვინ თუ არა ჩემთვის გამორჩეული პროექტი, ამას ვამბობ და ყოველთვის ვიტყვი პროექტთან დაკავშირებით, არც დანარჩენთან დაკავშირებით ვყავ. ჩემს დამოკიდებულებას აწარმოე საქართველოში იქნება სწორედ საპატიო სტუმრის სტატუსით წარდგენილი. ცოტა მეტი გავს 2018-თან დაკავშირებით, რამდენიმე წუთში სტუმრები უკვე საქმიანი დილის კულისებში არიან. Ერთ-ერთ აპრილს დუბაიში გასამართ ყოველწლიურ საინვესტიციო ფორუმში საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსით არის მიწვეული და განსაკუთრებული საგამოფენო სივრცე უნდა აღინიშნოს, რომ პირველად გვეთმობა. მაგ ამბავს ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით და აპრილის ფორუმამდე კიდევ ჩემთვის მნიშვნელოვანი თემა არის სწორედ თებერვლის მიწურულს ჩატარებული Galfood 2018 და მისი შედეგები მსურს გაგაცნოთ გამოფენაზე, რომელზეც 14 ქართული პროდუქტი იყო წარმოდგენილი. ერთგვარი შესაძლებლობა იყო ერთის მხრივ ქართული პროდუქციის პოპულარიზაციისთვის და მეორეს მხრივ წარმოებლებისთვის დამატებითი კონტაქტების შესაძლებლად. Galfood 2018-ს ვაჯამებთ საქმიან დილაში ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე მივესალმები ვლადიმერ გუგუშვილს, იგი არომა პროდუქტის დირექტორი გახლავთ და ასევე ჩვენთან ერთად არის დავით მაყაშვილი, სააგენტო აწარმოე საქართველოში პორტფოლიო მენეჯერი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისთვის. მინდა მოგახსენოთ, რომ სააგენტო აწარმოე საქართველოში უკვე დაახლოებით 5 წელია, რაც აღნიშნულ გამოფენას უწევს ორგანიზებას. მინდა გითხრათ, რომ თავიდან ჩვენ ძალიან დიდი შრომა დაგვჭირდა იმის, რომ კომპანიები დაგვეყოლიებინა იმაზე, რომ წამოსულიყვნენ გამოფენაზე. არსუდათ დავით? არსუდათ, რადგან არ იცოდნენ ეს რა იყო, არ იცოდნენ რა შესაძლებლობები იხსნებოდა მათთვის, კი ბატონო.
ეხლა სიტუაცია არის რადიკალურად შეცვლილი და პირიქით, ანუ ჩვენ ვეღარ ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნებს, იმიტომ რომ არ გვაქვს შესაბამისი ადგილი, უბრალოდ მათი სტენდები განვათავსოთ. შესაბამისად, შემდეგი წლისთვის უკვე ვცდილობთ, რომ გაცილებით მეტი ადგილი ავიღოთ და წავიყვანოთ 20-25 კომპანია და ამაზე უკვე განაცხადი გავაკეთეთ. მინდა აღვნიშნო, გალფუდი ან პირველ რიგში ეს არ არის მხოლოდ ემირატებზე მორგებული გამოფენა. რა ტიპის ის არის, ცოტა მეტი რო თქვათ ამ კი ბატონო, ზირთად 60% ვიზიტორების, რომლებიც მოდიან გალფუდზე, არის ინტერნაციონალური კომპანიები და ადამიანები, რომლებიც ვაჭრობით არიან დაკავებულები. შესაბამისად, ეს არის ჩვენი საშუალება გაიტანო შენი პროდუქტი არა მხოლოდ ემირატების ბაზარზე, არამედ სხვა ქვეყნებში, იგივე აფრიკის რეგიონში, იგივე აზიაში და ასე შემდეგ. და ამ საშუალებას თქვენ ცდილობთ, რომ მოთხოვნიდან გამომდინარე თითქმის გაავორმაგოთ მომავალ წელს. კი ბატონო, რომ რეალური განაცხადი უკვე არის. იყო წელს, რომელიც რეალურად ანუ კარგი, წლევანდელი წელი რითი იყო დავით თქვენი აზრით მაინც გამორჩეული უკვე მეხუთე წელი აღარ არის ცოტა ესეთი მონაწილეობისთვის იყო თუ არა რაიმე კონკრეტული შედეგები მონაგარი რომელიც თქვენთვის როგორც აწარმოე საქართველოს წარმომადგენლისთვის გამოსაყოფი და აღნიშვნის ღირსია კი ბატონო, რა თქმა უნდა, შედეგები გვაქვს. ეხლა პირველ ეტაპზე ზუსტად ვერ გეტყვით შედეგებს, იმიტომ რომ უშუალოდ ექსპორტის კუთხით შედეგი დადგება დაახლოებით, 6 თვეში, კი ბატონო. თუმცა მოთხოვნა იყო ძირითადად ყველა პროდუქცია, იგივე წვენებზე, იგივე ხორცზე, იგივე თქვათ თხილზე და სხვა პროდუქტებზე, რომელიც ყველა წაყვანილი, ანუ კომპანიები უშუალოდ გამოფენაზე იყო ბატონო ვლადიმერიც, რომელიც წვენების წარმოებული კომპანიას წარმოადგენს. და შეგვიძლია ბატონო როდესაც ვკითხოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ვლადიმერ გუგუშვილი გაგვაცნობს, იგი არომა პროდუქტის დირექტორი გახლავთ, არის მონაწილეობა გალფ 2018-ში, ასევე მის კომპანიასთან დაკავშირებითაც მექნება კითხვები გულისხმობ რახან ამ სტუდიაში, მინდა მეტი ვიცოდეთ არომა პროდუქტის შესახებ. ბატონ ვლადიმერ, რა მოგიტანათ კონკრეტულად ამ ვიზიტმა? და თქვენი კომპანიის პერფორმანსმა გალფ 2018-ში და რითი იყო თქვენთვის გამორჩეული და გეგმავთ თუ არა გაისად რომ მიიღოთ მონაწილეობა იმ 25 შორის იყოთ, რომელსაც საწარმოო საქართველოში 2019 წლისთვის დაგეგმავს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, გალფუდი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოფენების შორის არის თვალ სოფლიოში, ესეთი სულ რამოდენიმეა, წლის განმავლობაში რამოდენიმე იმართება, როგორც არის თქვა სიალი, ანუგა და მათ შორის ერთ-ერთია გალფუდი. გალფუდი მნიშვნელოვანია, თქვა Middle East ქვეყნების წარმომადგენლები იკრიბებიან ძირითადად მან, მაგრამ არა მხოლოდ მთელი სოფლიდან მოდის მან გამოფენაზე მულტინაციონალური კომპანიებიც რა თქმა უნდა მულტინაციონალური კომპანიები. ახლა წელს ჩვენთვის წელს განსაკუთრებული აქტივობა შევნიშნეთ თუნდაც შაშანდელთან შედარებით. უკვე არის სერიოზული რამდენიმე შემოთავაზება და მუშაობთ ამ პროექტებზე და ალბათ განვახორციელებთ. მათ შორის როგორც ემირატებიდან, ასევე საუდის არაბეთის ქვეყნებიდან, კუვეიტიდანაც. არომა პროდუქტის და მისი წარმოებული პროდუქციის მაგალითზე. შესაძლებელია თუ არა დავანგრიოთ პარადიგმა ბატონ ვლადიმერ, რომ არავის არ ჭირდება ჩვენი წვენები, ხორცი, ანუ ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია, ანუ ის, რაზეც აწარმოე საქართველოში უწევდა წინა წლებში პროპაგანდირება, რომ შემოგვერთით, წავიდეთ და ეხლა აგერ რიგი უდგათ და უწევთ მონაწილეთა რაოდენობის გაორმაგება შემდეგი ღონისძიებისთვის. არის თუ არა ეს ინტერესი რეალური? და შეგვიძლია თუ არა რომ ამ საუბარში ოდნავ მაინც შევაზანზაროთ ეს პარადიგმა და რაღაც ჩაშენებული ჩემთვის მიუღებელი მენტალობა რომ ჩვენი პროდუქტი უკონკურენტოა და მასზე მოთხოვნა არ არის. აბსოლუტურად გეთანხმებით. არაფერი არ არის რეალური, იმაში არ არის რომ ქართულმა კომპანიებმა გაიტანონ ექსპორტზე საქონელი, ნებისმიერი სახის საქონელი, მე ესე ვიტყოდი. ჩვენი კომპანია 99 წლიდან ექსპორტით არის დაკავებული და ვანვითარებთ და მინდა ვთქვა რომ აი ესეთი სახის გამოფენები სწორედ პირველ რიგში იმისთვის არის ვთქვათ აუცილებელი ვთქვათ კომპანიების რომლებიც ახლა იწყებენ ექსპორტს და აპირებენ რომ სწორედ ეს ბარიერი გადალახონ და შეიგრძნონ ის რომ თუ მიაწოდებ სოფლიო ბაზარს კონკურენტუნარიან ხარისხიან პროდუქციას შეუძლებელი ამაში არაფერი არ არის აბსოლუტურად რო არ იყოს აწარმოე საქართველოში
და ქართულ კომპანიებს სურდეთ გალფუდში მონაწილეობა. აი რეალურად რა დამატებით ბენეფიტს აძლევს? ეს არის თან პირდაპირ კომუნიკაცია და გარანტირებულია. ხო, იოლია ესეთ ფორმაში შესაძლებელია. აი რა ხარჯები იზოგება? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხარჯები დამწყებ კომპანიებზე ვიძახი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ხარჯები იზოგება დაახლოებით 30 დაახლოებით ესე ვიტყოდი რომ თუ აი თქვა ქვეყნის კოლგის ქვეშ მიიღებს კომპანია მონაწილეობას დაახლოებით 20 რაც უნდა თქვა 20% დაუჯდება მხოლოდ რა ის რაც ინდივიდუალურად რა გადაწყვიტოს ახლა რომ თქვა სტენდი იქირაოს და წავიდეს მეორე ერთი ორგანიზაციული კუთხითაც კიდე მეტი რესურსის ჩართვა საჭირო მეტი გამოცდილება საჭირო ამდენ რა თქმა უნდა ძალიან დიდი შეღავათია ამაზე საუბარი არ არის სერიოზული თანხები იზოგება პირველ რიგში ბატონო დიმერ თქვენთან ბოლო კითხვა ესეთი მექნება 19 წლიანი როგორც თქვენ ბრძანეთ ისტორია და პორტფოლიო რაც არომა პროდუქტს აქვს როგორ შეაფასებთ თქვენი კომპანიის გადმოსახედიდან 2017 წელს თქვენი კომპანიისთვის და მოკლედ თუ შეიძლება თქვენ გეგმებზე 2018-ში რა ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით თუ ვიტყოდი ჩვენ წლივართ სტაბილური ექსპორტის და გვაქვს ჩვენ კომპანია მხოლოდ ექსპორტზე ორიენტირებული ამ ეტაპზე სრულად ექსპორტზე არის დიახ ამ ეტაპზე დიახ რომელია ძირითადად მიმოწოდებელი თქვენი საექსპორტო ბაზრები თითქოს საექსპორტო ბაზრები მაინც რჩება ამერიკა შეერთებული შტატები ევროპის რამდენიმე ქვეყანა ну ავსტრალია მაგალითად რო ავიღოთ და სტაბილურად ვითარდება რა თქმა უნდა ქვეყნები ემატება ამ სიას. ნუ საომაოდ ჩვენ უფრო ვაპირებთ უფრო თქვათ სერიოზული ნაბიჯები გადავთქვა თქვათ გაყინული ხილის ექსპორტის კუთხით. რასაც შესაბამისი ინფრასტრუქტურა რასაც შესაბამისი ინფრასტრუქტურას ვამზადებთ ამისთვის და სათუნავო პროცესი. ბატონ დავითს მინდა ვკითხო, ამ 5 წლის განმავლობაში რა ტენდენცია შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ, რა მიმართულებით გაჩნდა ინტერესი ან ახალი პროდუქტების მიმართ, რომელი საწარმოებისთვის არის თქვათ საინტერესო საქართველოს ბაზრისათვისება, იმისთვის რომ თუნდაც საექსპორტო პროდუქცია დაამზადონ, რა შეგიძლიათ სწორედ ამ ფორუმიდან გამომდინარე, ამ გამოფენიდან გამომდინარე, რომ თქვენ გაგვაცნოთ და გაგვიზიაროთ ის შთაბეჭდილებები, რომელიც ამ 5 წლის განმავლობაში დაგიგროვდათ. ბოლო 5 წლის განმავლობაში მინდა პირველ რიგში ანუ ისევ აღვნიშნო, ანუ გალფუდზე რეალურად ვიზიტორები 60% არის საერთაშორისო კომპანიები, შესაბამისად სხვადასხვა ქვეყნებში, ანუ სხვადასხვა მოთხოვნა, სხვადასხვა პროდუქტებზე. ძირითადად ხა ჩვენ კომპანიების დაყავს გამოფენაზე ეს არის წვენებზე არის მოთხოვნა, თხილზე არის მოთხოვნა, რა თქმა უნდა ხორცზე და ცოცხალ ცხოველებზეც არის მოთხოვნა იგივე ემირატებში და არაბულ ქვეყნებში. ასევე ჩაიზეც და სხვა პროდუქტების რომელიც დაყავს. ანუ შესაბამისი ხარისხის პროდუქტი, შესაბამისი ფასით ყოველთვის იპოვის თავის ბაზარს. რეალურად გადამწყვეტი მაინც ხარისხი ჩდება და ხარისხის და ფასის გააჩნია, ანუ რაზე კონცენტრირდება უფრო კომპანია. ანუ თავის ნიშას ადუკავია, ასე ვთქვათ, მაღალხარისხიანი ძვირადღირებული პროდუქტი თუ ვთქვათ, საშუალო ფასის ჩვეულებრივი პროდუქტი თუ დაბალი ხარისხიანი, ვთქვათ, დაბალი ფასის პროდუქტი. თქვენ უწევთ ბიუროკრატიასთან ურთიერთობას ადგილზე. თქვენ გარანტირებულად აძლევთ ლოკაციას გალფუდზე. რა არის ძირითადი დავით რითითაც აწარმოე საქართველოში აწ უკვე 14-15 გადაცილებულ სურველს მომავალ გალფუდში მონაწილეობისა უზრუნველყოფს. ის უპირატესობა რითითაც თქვენ მეწარმეებთან ურთიერთობაში გამოირჩევით, ეს არ არის მხოლოდ იმ პროგრამების დაფინანსება თუ დაფინანსება, რასაც სააგენტო აწარმოებს საქართველოში. მე მაინტერესებს გალფუდთან დაკავშირებით. ის რაც ბატონმა ლადომ ბრძანა, პაკეტი, რაც ზოგავს ბიზნესი აწარმოებთან კოოპერაციით ამ თემაზე. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ზოგადად ვაფინანსებთ 75% გამოფენაში მონაწილეობის ხარჯების, უშუალოდ თანხაზე რო ვილაპარაკოთ ამ შემთხვევაში, რაც მოიცავს სტენდის შენებლობის და უშუალოდ ადგილის დაქირავების და რეგისტრაციის და სხვა მარკეტინგულ ხარჯებს, რომელიც კომპანიამ აუცილებლად უნდა გადაიხადოს და გააკეთოს, რომ მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ არ ვაფინანსებთ გამოფენისთვის საჭირო გზავრობის და ცხოვრების ხარჯებს, მაგრამ ეს უკვე იმდენად დიდი შეღავათია, ეს თქვა როგორც ბატონმა აღნიშნა, დაახლოებით 80% იზოგება. კი.
ანუ 20% რეალურად შეება 70% უკაცრავ. ამ მათ შორის ამ ჩვენ ვინაიდან ორგანიზებაში ვართ ჩართული, რეალურად კომპანიები ზოგავენ ადამიანურ რესურსს და აიხარჯვათ იმდენი დრო. 70-80% დამთავრებული. თქვენ ახსენეთ, რომ რეალურად მოთხოვნა იმდენ დიდია და ინტერესი გაფუძის გამოფენებზე მონაწილეობის, რომ მოგიწევთ გაზარდოთ კომპანიების რაოდენობა. რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ, რა იყო თქვენთვის ამ განსაზღვრელი, რომ ამ ლისტში მოგახვედრებინათ ის კომპანიები, რომლებიც წელს მოხვდნენ და მომავალი წლისთვის, აი წელს ვინც გეგმავს, რომ ამ ყველა ბენეფიტის თქვათ პოტენციალი მიიღოს თვითონ, ან რა უნდა გაითვალისწინოს, რომ მომავალი წლისათვის ამ სიაში 25 ივლისში მოხდეს. თავად აგვიკავშირდნენ პირველ რიგში ჩავსვათ ჩვენ ბაზაში. ყავდეს როგორც ერთ-ერთი წინასწარ ამოწმებთ ამ კომპანიას მის პროდუქტს ასე შემდეგ. ძირითადად ანუ ბაზაში ვინც ყავს კომპანიები ყველას უგზავნით ინფორმაცია, შემდეგ ძირითადად არის first come ანუ სისტემით. ვაკეთებთ კომპანიების შერჩევას. უბრალოდ თავიდან რო დავიწყეთ, ისეთ ცოტა კომპანია იყო პირიქით, როგორც აღნიშნე გვიწევდა იქით მოძებნა პროაქტიულად, ეხლა იმდენ გაიზარდა, რომ უკვე რეალურად ადგილსაც გავსდით და უფრო მეტ კომპანიას წავიყვანთ. უბრალოდ მანდა იგივე ის რომ თქვათ კომპანიებს უწევთ თქვათ ასე თქვათ ცხოვრების ხარჯის დაფარვა და მგზავრობის ხარჯის დაფარვა. ავტომატურად ანუ კომპანია რომელსაც რეალურად არ უღირს თქვათ არ შეუძლია, არ აქვს იმ შესაძლებლობა გამოფენას წამოვიდეს რამე შემდეგ შედეგი მიიღოს. ავტომატურად ასეთი კომპანიები თავადვე იცხრილება. ან ჩვენ ვთქვათ ლაპარაკის დროს თქვათ ურჩევთ და ვეთქვით რომ თქვათ ჯობია ჩვენი სხვა მომსახურება გამოიყენო ჯერ იგივე თქვათ კვალიფიკაციის ამაღლება თანამშრომლებისთვის თქვათ ტექნიკური დახმარება თუ სხვა ჯერ ამ კუთხით წადი თქვათ და შემდეგ წამოდი გამოფენაზე ვინაიდან ანუ ერთხელ წამოსვლას იქ აზრი არ აქვს უნდა იარო მუდმივად და უნდა ქონდეს შესაძლებლობა რეალურად რომ რაღაცა გაიტანო როცა მოთხოვნა იქნება იმიტომ რომ იქ ნაკლებად არის ლაპარაკი თქვათ პატარა რაოდენობებზე ძირითადად კონტეინერზე ნაკლებს ანუ შემდეგ არავინ არ უკვეთავს ანუ ძირითადად როგორც ხდება მასშტაბებიდან გამომდინარე წარმატებები თქვენ 70-80% მართლა მნიშვნელოვანი დაზოგვა და შეღავათია, რომელიც ნებისმიერი ბიზნესისთვის გადამწყვეტი იქნება. მე წარმატებას უსურვებ Aroma Products და მის დირექტორს გუგუშვილს უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა გამორჩეული ასევე დავით მაღაშვილს, სააგენტო აწარმოებს საქართველოში პორტფოლიო მენეჯერს. წარმატებები და ბედნიერი დღე. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავვალთ და შემდგომ უკვე თათია ჩაფისაძე და ახინის ეროვნული სააგენტო. ის ხელმძღვანელთან ძალიან საინტერესო პირისპირ ინტერვიუ შედგება. თქვენის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2018 წლის იანვარ-თებერვალში საქართველოდან მსოფლიოს 38 ქვეყანაში 10.800.000 ბოთლის ღვინის ექსპორტი განხორციელდა, რაც 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს 23%-ით აღემატება. საანგარიშო პერიოდში სულ 24.300.000-მდე ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინოა ექსპორტირებული ზრდა, თანხმობრივად გასული წლის ამავე მაჩვენებელთან შედარებით 18% შეადგინა. თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა სტუმართან ერთად სასაუბროდ. თათია დილა მშვიდობის მიმოსალმები შენ სტუმართან რომელ ქვეყნებშია კონკრეტულად გაზრდილი მაჩვენებლები დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მიმოსალმები ჩვენს მაყურებელს ნამდვილად 2018 წელი ღვინის ექსპორტის მიმართულებით დადებითად დაიწყო დაფიქსირდება როგორც იანვარში ასე როგორც შენ გვახსენე უკვე თებერვალშიც სწორედ ამ თემით უნდა განვაგრძოთ საუბარი ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი იმყოფება ჩვენთან ერთად მოგესალმებით ბატონო გიორგი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფებით ვიდრე თქვენთან გადმოვალ უშუალოდ კითხვით მოდით რამდენიმე ინფოგრაფიკა შემოთავაზოთ მაყურებელს, რომელიც უშუალოდ ზრდას ასახავს. ეს არის 2 თვის მონაცემები. იაპონიაში ფიქსირდება 213%-იანი ზრდა, ასევე დიდი ბრიტანეთია მეორე ადგილზე 127%-იანი ზრდა გვაქვს, ასევე ესტონეთი, ისრაელი, ლატვია და პოლონეთი. ეს არის ის ქვეყნებში, სადაც ის ქვეყნები, რომელთანაც ფიქსირდება 2 თვის მონაცემებით ზრდა, ასევე ზრდა გვაქვს მეორე გრაფიკა თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ. ასევე ნიდერლანდებში გვაქვს და 32%-იანი რუსეთი, ყაზახეთი, გერმანია, უკრაინა და საფრანგეთი. ეს არის 2 თვის მონაცემები, როგორც არაერთხელ ვახსენეთ უკვე, რომ გითხრათ რა განაპირობა უშუალოდ ამ ქვეყნებში ზრდის ტენდენცია მიმდინარე წელს. ანუ პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მხოლოდ 2 თვის მონაცემები, ამიტომ ჯერ ტენდენციებზე საუბარი ცოტა ადრეა, თუმცა ჯამში თუ ავიღებთ, ზოგადად წელსაც უკვე გამოჩნდა, რომ ექსპორტი უფრო მეტი იქნება ვიდრე გასულ წელს და გასულ წელს გასult ალბათ ძალიან გაიზარდა ექსპორტი წინა წლებთან შედარებით, ასე რომ ჩვენი მიზანი არის, ну პირველ რიგში მიზანი რა თქმა უნდა და ეს პოზიტიურია, მაგრამ შევინარჩუნოთ ექსპორტის რაოდენობა ტრადიციულ ბაზრებზე და კიდევ უფრო გავზარდოთ ექსპორტი ახალ ბაზრებზე, ახალ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ბაზრებზე. და ამ ციფრებშიც გამოჩნდა, რომ დივერსიფიკაცია ისევ არის მთავარი, თქვათ, მიზანი გამოწვევა ჩვენი დარგის.
კი ბატონო, ხუთეულს თუ გადავხედავთ, აბსოლუტურად იგივე მდგომარეობა პრინციპში რაც იყო, პირველ ადგილს კვლავ იკავებს რუსეთი, მეორე ადგილზეა ხუთეულის თვალსაზრისით უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი, თუმცა ჩინეთს რაც ავახსენებთ, ამ ორი თვის მონაცემიდან გამომდინარე იყო, რომ კლებაა და -33%-იანი მონაცემები გვაქვს, რა განაპირობა ამ შემთხვევაში ჩინეთის მიმართულებით პროგნოზი. ჩინეთის შემთხვევაში ამოწმეში წინა წელთან შედარებით შემცირებულია გადაზიდვები, თუმცა ტენდენციაში წლის ბოლომდე არ ველოდებით, რომ შემცირება იქნება ჩინეთის მიმართულებით შევინარჩუნოთ იმ გაზრდილ რაოდენობებს, რაც წინა წლებში იყო. და იგივე ხუთეულზე თუ ვიტყვით, რუსეთში ისევ გაზრდილია ექსპორტი, უკრაინა იბრუნებს თავის საწყის პოზიციებს, წინა რამდენიმე წელი ცოტა ჩავარდნა იყო უკრაინის მიმართულებით და ძალიან კარგია, რომ ეს თქო ქართული ღვინო ბრუნდება უკრაინის ბაზარზეც, მაგრამ ხუთეულს თუ შევხედავთ, ამ ხუთეულში არის სამი ტრადიციული ბაზარი, რუსეთი, უკრაინა და ყაზახეთი და ორი ახალი ბაზარი ქართული ღვინისთვის, ჩინეთი და პოლონეთი. სუმზერდი იყო ბოლო პერიოდში და მე მგონი ეს ერთ-ერთი შემთხვევა, რომელიც ბოლო დროს მე ვნახე, ამხელა წელსად მხოლოდ გამონაკლისი, თუმცა ეს ერთი თვე არის გამონაკლისი, მათში ეს გასწორდება. ეს გადაზიდვების სხვაობა აძლევს ხოლმე ხანხან სხვაობას. და ასევე შემცირებები დღესდღეობით ფიქსირდება ლიტვაში 28%-იანი, კანადა 38%, ამერიკის შეერთებულ შტატებში გვაქვს 64%-იანი კლება, ბელარუსია, სომხეთი, აზერბაიჯანი, აქაც იგივე ტიპის პრობლემებია, რაც ახსენეთ გადაზიდვების თუ რაიმე სხვა ტიპის პრობლემები. იგივე არის ორი თვის მონაცემებია მხოლოდ იგივე ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად წინა თვეში იყო ძალიან გაზრდილი, ანუ იანვარში უფრო მეტი გადაიზიდა, თებერვალში შესაბამისად ცოტა ნაკლებია, მაგრამ მარტი, აპრილი, მაისი შემდეგ დასტაბილურდება ამერიკის მიმართულებით ჩვენ ველოდებით მატებას წელსაც. იგივე თქვა ბალტიის ქვეყნებს თუ ავიღებთ ჯამში მატება ყოველთვის ის არის ხოლმე სტაბილური არის სამივე ქვეყნის ბალტიის ქვეყნების მიმართულებით ერთ თქვა შეიძლება ერთ თვეს იყოს ერთ ქვეყანაში ცოტა ნაკლები, მაგრამ მეორე ქვეყანა შემდეგ აბალანსებს ხოლმე, ასე რომ ამ მიმართულებითაც პოზიტიური არის მაინც ჯამური ბალანსი. როგორი გეგმები გაქვთ მიმდინარე წელს, როგორც უშუალოდ სააგენტოს, ასევე კომპანიების მხრიდან რამდენად არსებობს ფინანსური რესურსი მზაობაც, რომ ახალი ბაზრების ათვისება მოხდეს, უფრო მარკეტინგული აქტივობები დაიგეგმოს, რას გეგმავთ წელს სიახლეების შესახებ? წელსაც მომზადებული შევხვდით ჩვენ ღვინისენული სააგენტოც და ღვინის კომპანიებიც, უკვე გასულ წელს დავგეგმეთ ლევანდელი წლის აქტივობების შევათანხმეთ, იყო გარკვეული თქვა შენიშვნები მსჯელობა სხვადასხვა აქტივობებზე და ჩვენ გადავაკეთეთ იმის შენიშვნების და მოსაზრებების მიხედვით, ასე რომ საკმაოდ ესე დატვირთული წელი გვექნება წელსაც. ხუთი ძირითადი მიმართულებით ვიმუშავებთ კერძო სექტორთან ერთად, ისევ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით, ევროკავშირი, ჩინეთი, იაპონია, სადაც 2017 წელს დავიწყეთ მუშაობა და 2018-ში აქტიურად გავაგრძელებთ და მით უმეტეს ამ შედეგი ძალიან კარგი იყო. შედეგი შეიძლება ცოტა გაზვიადებული იყოს, თქო თებერვლის მონაცემებით მხოლოდ, თუმცა ველოდებით, რომ იაპონიაში ჩვენი მარკეტინგული აქტივობები და ის წარმატებები, რაც ზოგადად საქართველოს აქვს ამ ქვეყანაში დაეხმარება კონკრეტულად რაიმე რას გეგმავთ კონკრეტული გამოფენების მოწყობას, აი რა აქტივობებია? 2018-ში ყველა მნიშვნელოვან გამოფენაში ქართული ღვინო იქნება წარმოდგენილი, ახლა ცოტა ხანი 2 კვირაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღვინის გამოფენა, რომელიც გერმანიაში ტარდება ტრადიციულად და საქართველოს ისევ ძალიან ესეთი მდიდარი შემადგენლობით მიიღებს მონაწილეობას დიდ სტენდზე, საკმაოდ კარგად წარმოდგენილი ქართული ღვინო, ჯორჯიან ვაინი წარწერის ქვეშ 30-მდე კომპანია იდგება. იგივე იაპონია გამოფენები ძალიან ფაქტობრივად ყველა გამოფენაში მივიღებთ, რაც მნიშვნელოვანია მონაწილეობას და იაპონიაში მაგალითად უკვე ვთქვათ მოხდით სომელიეთა სახელმძღვანელოში, ანუ ყველა სომელიე იაპონიაში სწავლობს ქართულ ღვინოს, როგორც ანუ მსოფლიო ღვინის მრავალფეროვნების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილს. ასე რომ ესე ძალიან დაეხმარება შეერთი იმიჯის გაზრდაში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა გაყიდვებშიც. ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან აქტიური არის, რამდენიმე წელია ვმუშაობ, რთული ბაზარია, მაგრამ ამერიკაშიც ვფიქრობ, რომ წელს იქნება ესეთი კარგი მაჩვენებლები. მინუსი გასწორდება მომდევნო წელს. მინუსი გასწორდება და პლუსში უნდა გადავიდეს. თავადია ექსპორტი, სტაბილური ექსპორტი შევინარჩუნეთ, ძალიან გაზრდილი ექსპორტიც არ გვინდა და რა თქმა უნდა შემცირებას თავისთავად ცხადია. კი ბატონო, ჯიშების პოპულარიზაციის კუთხით თუ გეგმავთ რაიმე მარკეტინგულ ღონისძიებას, ჩვენ ამ თემაზეც არაერთხელ გვისაუბრია წელს თუ გაქვთ რაიმე აქტივობები ამ მიმართულებით დაგეგმილი, ვიცით რომ მხოლოდ რამდენიმე სახეობა, რომელიც წლების განმავლობაში სარგებლობს პოპულარობით სხვა ჯიშებზე. დღეს ხა რაოდენობიდან გამომდინარე ჯიშებზე თუ ვისაუბროთ, საფერავი არის ყველაზე პოპულარული, იმიტომ რომ შეგვიძლია მივაწოდოთ ის რაოდენობა, რამდენიც არის მოთხოვნა და ეს არის ლიდერი ქართული ღვინის გაყიდვებში. თუმცა ზოგადად ქართული ღვინის მარკეტინგის დროს ვიყენებთ იმ ვთქვათ სიმდიდრეს საქართველოს და აქ ერთ-ერთი უნიშნელოვანესია ჩვენი ჯიშური მრავალფეროვნება. განსაკუთრებით ახალ ბაზრებზე ყველა იმპორტიერი მუშაობს იმაზე, რომ კონდეს მრავალფეროვანი, არჩევანი, არ კონდეს მხოლოდ საფერავი, ქაწითელი და მწვანე და ქისი, რომელიც ეხლა იმატება, არამედ იგივე ოცხანური საფერი, დასავლეთის ჯიშები ძალიან პოპულარული ხდება და უფრო მეტი მოთხოვნა ამ მიმართულებით. ჯერ დიდ რაოდენობებზე უბრალოდ ვერ გავალთ, იმიტომ რომ რაოდენობა ზოგადად საქართველოში ვენახი არც ისე ბევრია და მით
უმეტეს ეს სხვადასხვა ჯიშები, თუმცა ყველა ისეთი იმპორტიორი, რომელიც თავის თავს აფასებს და ცდილობს კარგად გამოაჩინოს ქართული ღვინო, ყოველთვის ცდილობს სხვადასხვა ბევრი ჯიში ქონდეს აქედან. კი ბატონო, მithumetes ამის რესურსი ქართულ ბაზარზე ნამდვილად არსებობს და გვჭირდება რაღაც მარკეტინგი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენც და რა თქმა უნდა ქართული ღვინის ექსპორტსაც. გიორგი სამანიშვილი, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათიას, მადლობა მის სტუმარს. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზის გვექნება და დაგებრუნდებით უკვე ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ ამ წლის თებერვლის ტურისტების რაოდენობის უახლესი მონაცემები სულ ახლახანს გამოქვეყნა და როგორც ჩვენ საკმაოდ პოზიტიური და დადებითი მოლოდინებით ჩნდება. თემაზე საუბრობთ ახლა მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს სტუმართან ერთად, რომელიც უფრო დეტალურად მიმოიხილავს ქვეყანაში ტურისტული მიმართულებით არსებულ ტენდენციებს და გამოწვევებს, რომელიც 2018 წლის გვაქვს. მარიამ დილამშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. კიდევ ერთხელ 2018 წლის თებერვალში საქართველოს 440.806 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 19.8%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემების თანახმად შეიძლება ითქვას, რომ 2018 წლის თებერვალში ყველაზე მეტი ვიზიტი აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თურქეთიდან, რუსეთიდან და ირანიდან განხორციელდა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით თებერვალში გამოირჩეოდა გაერთიანებული სამეფო, ლიტვა, საფრანგეთი და გერმანია. გარდა ამისა, მსოფლიო ბანკმა მსოფლიოს ყველა ქვეყნის ვიზიტორების სტატისტიკა გამოაქვეყნა, სადაც აღნიშნულია, რომ 2016 წლებში ვიზიტორების ზრდის ტემპის მიხედვით საქართველოს მსოფლიოში მესამე ადგილზეა. თემაზე სტუმართან ერთად უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძეა ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობისა. ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენი ჩვენთან სტუმრობა. პირველ რიგში მონაცემებით დავიწყოთ. რამდენად გვაძლევს ეს პოზიტიური მონაცემები იმის ვარაუდის საშუალებას, რომ ვთქვათ 2018 იქნება 8 მილიონი ვიზიტორს გადავაჭარბებთ საერთაშორისო მოგზაურობის მიმართულებით, ან 3 მილიონს გადავაჭარბებთ შემოსავლების მიმართულებით ტურიზმში. ჩვენ შეგვიძლია უკვე თამამად ველსაუბროთ ამ ციფრებზე. 8 მილიონიანი ნიშნული საერთაშორისო მოგზაურობის კუთხით ერთი წლის განმავლობაში პირველად გადაილახება საქართველოში და 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბებს შემოსავლების საერთაშორისო ტურიზმიდან. რას ნიშნავს ეს შემოსავლები? ამაში არ შედის ავიაბილეთის პასი, ეს არის ის თანხა, რომელიც უცხოელი მოგზაურობის და უცხოელი ტურისტების მიერ იხარჯება საქართველოში. უშუალოდ საქართველოში. ამისათვის ეს ეტაპობრივად მიმდინარეობს ტურისტების რაოდენობის ზრდა, ყოველთვიურად და ყოველწლიურად და ჩვენ ეს რა თქმა უნდა ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა დაჭირდა ჩვენ ქვეყანას და ჩვენ მთავრობას იმისათვის, რომ ამ რეზულტატებისთვის მიგვაღწია. თქვენ გახსოვთ, რომ 2016 წელს პირველი წელი იყო, როცა 6 მილიონიანი ნიშნული გადავლახეთ, 2017 7.5 მილიონი ამ საერთაშორისო
საერთაშორისო მოგზაურით დავხურეთ და უკვე წელს როგორც უკვე ვახსენეთ 8 მილიონს გადაცდება საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა. ამისათვის ჩვენ ახალი სტრატეგიის დანერგვა მოგვიწია წლების განმავლობაში მუშაობთ იმისათვის, რომ როგორც ტრადიციული ბაზრებიდან გავზრდოთ ტურისტების რაოდენობა, ასევე აღმოვაჩინოთ და განვავითაროთ ახალი ბაზრები, იგივე სპარსეთის ყურის ქვეყნები, იგივე ინდოეთი, ჩინეთი და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ძალიან აქტიურად ავითარებს საქართველოში ისეთ ტურისტულ პროდუქტებს, რომელთაც მაღალგადახდის უნარიანი ტურისტები შემოყავს. ვინ არიან ესენი? მაგალითად, ბალნეოლოგიური ტურიზმი, ადამიანი, როდესაც პროცედურებზე ჩამოდის, ის საშუალოზე მეტი ხანი ჩერდება საქართველოში და იმ შემთხვევაში თუ ჯანმრთელობაზე კარგად იმოქმედა ჰაერმა, წყალმა და ასე შემდეგ, ის გამეორებითია და შეიძლება მეორე წელსაც ჩამოვიდეს. ასევე მნიშვნელოვანია საქმიანი ტურიზმი, ჩვენ ამ მიმართულებით შექმნილი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში საკონვენციო ბიურო, რომელიცაც უკვე 40-ზე მეტი წევრი ყავს, ეს არის წამყვანი ტურისტული კომპანიები, წამყვანი სასტუმროები, ჩვენ მათთან ერთად საქართველოს პოზიციონირებას ვაკეთებთ მსოფლიო რუკაზე, როგორც საინტერესო ადგილი კონფერენციების, კონგრესების, კორპორაციული შეხვედრების ჩასატარებლად. ასევე მნიშვნელოვანია ღვინის ტურიზმი და 2017 წლის ბოლო გამორჩეული იყო იმით, რომ მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოებამაც აღიარა საქართველოს როგორც ღვინის სამშობლო, შესაბამისად ჩვენ უფრო დიდ აქცენტებს გავაკეთებთ ამ მიმართულებით და ახალი მიმართულება იქნება ასევე სამედიცინო ტურიზმი, ეს არის მიმართულება, როდესაც ადამიანი ერთ ქვეყნიდან მეორეში მოგზაურობს კონკრეტულად სამედიცინო манипуляციებისათვის, სხვადასხვა ტიპის დაწყებული სტომატოლოგიიდან შეიძლება დამთავრებული გულზე ქირურგიული ოპერაციით და შესაბამისად ეს ადამიანიც საკმაოდ დიდხანს შერდება ჩვენ ქვეყანაში. ესეც ერთ-ერთი ტურიზმის მზარდი სექტორია და საქართველოს ამ მიმართულებითაც შეუძლია გამოჩნდეს სოფლიო. საკონვენციო ბიურო ახსენეთ, რამდენად ეფექტურად მუშაობს და არის თვალე დაინტერესება უშუალოდ მაის ტურიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული ტურისტები სწორედ ამ მიმართულებით ჩამოდიან ქვეყანაში. თქმა უნდა, ეს არის საქმიანი ტურიზმი, რომელიც მოიხმარს ერთ-ერთ ყველაზე ძვირფას პროდუქტს ტურისტული მიმართულებით, სასტუმროებს, საკონფერენციო ოთახებს, სხვადასხვა ტიპის მაღალი დონის რესტორნებს. ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი პროგრესი და წარმატება გვაქვს და ამ ყველაფერმა გვიბიც გაიკითხენ, რომ საქართველოში ტურიზმის ამ მიმართულების განვითარებისთვის არსებობდა სტრატეგია და ჩვენ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაცია GIZ-თან ერთად და საერთაშორისო ექსპერტების დახმარებით შექმნით საქმიანი ტურიზმის განვითარების სტრატეგია საქართველოში. ზოგადად ქვეყანაში დავიწყეთ უკვე შემოყვანა როგორც დიდი კონფერენციების, ასევე შედარებით ნაკლები კორპორაციული ტიპის შეხვედრების, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი სეგმენტია და რატო დაჭირდა ქვეყანას საკონვენციო ბიუროს შექმნა. ადამიანები, ვინც გადაწყვეტილებას იღებენ თუ სადმე წავიდეს ესა თუ ის კორპორაციული ჯგუფი, სრულად განსხვავდება ჩვეულებრივი ტურისტული კომპანიებისაგან. მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ამ მიმართულებით არსებობს სპეციალიზირებული გამოფენები და სპეციალიზირებული ფორუმები, სადაც საქართველოს უკვე წარმოდგენია და აქტიურად არის პოზიციონირებული როგორც საინტერესო ქვეყანა. ამაში გვეხმარება ისიც, რომ საქართველოში სულ უფრო ემატება სასტუმროების რაოდენობა, ეს პირდაპირ არის მიმული ტურისტების რაოდენობის დასთან და ამ დინამიკასთან, ასევე ავიაციის მიმართულება და ჩვენი ქვეყანა უკვე უფრო და უფრო კონკურენტული ხდება ამ მიმართულებით. ბატონ გიორგი, ჩვენ პროლოგშიც ვახსენეთ და არაერთხელ გვიხსენებია უახლესი მონაცემების თანახმად, რომ საკმაოდ პოზიტიურია მონაცემები. ევროკავშირს მინდა შევეხოთ, რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ უფრო მეტი ქვეყანა დავაინტერესოთ, უფრო მეტი ადამიანი ჩამოვიდეს ევროკავშირის ქვეყნებიდან. ჩვენ ვახსენეთ მაღალგადახდის უნარიანი ტურისტები და ამ მიმართულებით ვილაპარაკეთ ტურიზმის იმ სფეროების და სექტორების მიმართულებით, რომელიც თავისთავად გამოირჩევა მაღალგადახდის უნარიანი პროდუქტის მიმართულებით, ამავდროულად გეოგრაფიულად თუ შეხვედროთ, ევროკავშირი გახლავთ სწორედ ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ მიმართულებით, რამე თუ მაღალია ცხოვრების დონე ამ ქვეყნებში და შესაბამისად მეტი საშუალება გააჩნიათ უხეშად რო ვქნათ ამ ტურისტებს. ჩვენ დიდ აქცენტს ვაკეთებთ ამ მიმართულებით და ეს გამოიხატება იმაში, რომ მიუხედავად იმისა, თუ რა პროპორციით არიან წარმოდგენილი ტურისტულ ნაკადებში დღეს ევროკავშირის ქვეყნები, ჩვენ რამოდენიმეჯერ უფრო მეტ მარკეტინგულ ფონდებს ხარჯავთ ამ მიმართულებით, იმისათვის, რომ მეტი სწორედ პრიორიტეტულობა გამოირჩევა იმაში, რომ მეტი აქტივობა ვაკეთოთ მარკეტინგის მიმართულებით, პრეზენტაციების, როუდშოუების მიმართულებით, ჟურნალისტების მოწვევის მიმართულებით, ერთი სიტყვით რო ვთქვათ, ევროკავშირი წელს და მომავალ წლებში დარჩება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, თუ როგორ გავზადოთ იქიდან ტურისტული ნაკადები. გარდა ამისა, ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ავიაკომპანიებთან.
როგორც ქართულ ასევე უცხოურ ავიაკომპანიებთან იმისათვის რომ ევროკავშირიდან პირდაპირ მიმოსვლა არის ძალიან კრიტიკული ამ ადამიანებისათვის, იმიტომ რომ რაღაც ნაწილში ისინი განებივრებული არიან მრავალფეროვანი არჩევნით, როგორც პირდაპირ რეისებით, ასევე საფასო შეთავაზებით და ჩვენი ამოცანა არის რომ იმ ქალაქებიდან და იმ ქვეყნებიდან სადაც პირდაპირ ავიამიმოსვლა არსებობს, საქართველოს შეთავაზება უფრო კონკურენტუნარიანი გავხადოთ. რითი ვართ კონკურენტუნარიანი და რით ვეჯიბრებით სხვა ქვეყნებს, რატომ უნდა ჩამოვიდნენ ჩვენთან და არა მაგალითად სხვა ქვეყნებში, იგივე ღვინის ტურიზმის მიმართულებით ან სამედიცინო მიმართულებით. ევროკავშირი ძირითადად დაინტერესებულია, ევროკავშირიდან ტურისტები ძირითადად დაინტერესებული არიან ჩვენი ბუნებით, აუთენტური რეგიონებით, ასევე ღვინის ტურიზმით და ზოგადად კულტურული ტურიზმით. ეს არის ის რითი ჩვენ ვამაყობთ და ის რაც საინტერესოა ამ ადამიანებისათვის. შესაბამისად, ყველა ეს მიმართულება, როგორც ჩვენი მთებში სპორტული აქტივობიდან დაწყებული და კახეთში ღვინის ტურიზმით დამთავრებული, ეს არის მათთვის საინტერესო პროდუქტი და სწორედ ამ პროდუქტებით წავდგები ჩვენ ევროკავშირის ქვეყნების. რამდენად საკმარისია მარკეტინგული კამპანიები, რომელსაც მაგალითად ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ახორციელებს იგივე ევროკავშირში თუ სხვა ქვეყნებში? მარკეტინგული ფონდი ყოველთვის შეზღუდულია. სწორედ მაგიტომ ახსენეთ თუ როგორ აისახება პრიორიტეტულობა ფონდების გადანაწილების მიხედვით. შესაბამისად იმ პროპორციით რომ შევხედოთ რა სტრუქტურა არის დღეს საქართველოში ტურისტების შემოსვლის ნაკადების, ჩვენ როგორც ვახსენეთ ევროკავშირი რა პროცენტულობითაც არის წარმოდგენილი, რამოდენიმეჯერ მეტ აქტივობას ვაკეთებთ ამ მიმართულებით იმისათვის რომ სწორედ დავადასტუროთ და მეტი ტურისტი მივიღოთ ევროკავშირის ქვეყნებიდან. გარდა ამისა ჩვენ არ ვახორციელებთ მარტო კლასიკურ მარკეტინგულ კამპანიებს, ჩვენ წარმოდგენილი ვართ ისეთ საერთაშორისო პლატფორმებზე, როგორიც არის TripAdvisor, Expedia, Google და ასე შემდეგ და ამავდროულად ჟურნალისტების მოწვევა, თუ რამოდენიმე წლის წინ საქართველოს 20 ჟურნალისტი შემოყავდა წელიწადში, ჩვენ 2016 წელს 600 საერთაშორისო ჟურნალისტი მოვიწვიეთ, 2017 და 700 ჟურნალისტი და ამ პროცესს კიდევ უფრო ვაგრძელებთ, იმიტომ რომ გარდა პირდაპირ კლასიკური გაგებით მარკეტინგული აქტივობებისა ძალიან დიდ როლს თამაშობს ჟურნალისტების მიერ დამზადებული როგორც სატელევიზიო გადაცემები, ასევე სიუჟეტები და სტატიები. საკმაოდ აქტიური ყავს საქართველო. ბატონ გიორგი, მაინტერესებს discount weeks ანუ აი ამ მარკეტინგულ კამპანიაზე რამდენად ეფექტური იყო, ანუ დაინტერესდა თუ არა არატურისტულ პერიოდში ტურისტები სხვადასხვა რეგიონებით, იგივე გაიცანი საქართველოსაც მინდა ორი სიტყვით რომ გითხრათ, დასრულდა თუ არა პროექტი, აპირებთ თუ არა გაგრძელებას და შედეგები რომ გითხრათ. გაიცანი საქართველო გახლავთ კამპანიის ტიპის პროექტი, რომელიც თქვენთან ერთად, ტელევიზიებთან და ჟურნალისტებთან ერთად ჩვენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონს და სხვადასხვა კუთხეს თუ ტურისტულ პროდუქტს ვაცნობთ ტელემაყურებელს, იმითაც რომ გავაჩინოთ მეტი ინტერესი საქართველოში მოგზაურობით. რატო? იმიტომ რომ შიდა ტურიზმი გახლავთ არანაკლებ მნიშვნელოვანი მიმართულება ტურიზმის განვითარებისათვის შემოყვან ტურიზმთან ერთად. ერთადერთი განსხვავება გახლავთ ის, რომ შიდა ტურიზმს არ შემოაქვს ვალუტა ჩვენ ქვეყანაში, უცხოური ვალუტა ამ შემთხვევაში, თუმცა გამოირჩევა იმით, რომ ეს თანხა რჩება საქართველოში და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ხმარდება რეგიონებში, რეგიონების განვითარებას, მათ შორის ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას და ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა მერე თანაბრად ხელმისაწვდომია როგორც შიდა, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. რაც შეეხება პროექტს ფასდაკლების კვირეული, ეს გახლავთ პროექტი, რომელიც დამატებით სტიმულს და კონკრეტულად ეკონომიკურ ბენეფიტს აძლევს ამა თუ იმ მომხმარებელს. რაში გამოიხატება ეს სარგებელი? მაგალითად ბათუმის მიმართულებით დაახლოებით 40%-იანი ფასდაკლებით შეუძლია ადამიანს იმოგზაუროს ბათუმის სხვადასხვა სასტუმროებში, ასევე როგორც რესტორნებში, ასევე ტურისტულ ობიექტებში. აი ჩავარდნილი პერიოდი რაც გვაქვს ტურისტების მიმართულებით, გაძლიერდა თუ არა დაინტერესება ამ პერიოდში ამ მარკეტინგული კამპანიით? ეს პროექტი დამთავრდება 11 მარტს და ჩვენ უკვე ოფიციალურად გამოვაქვეყნებთ სასტუმროებიდან მიღებული, რა თქმა უნდა, წტომის შედეგების შედეგად თუ რამდენმა ადამიანმა ისარგებლა ამ პროექტით. წინასწარი მონაცემებით უკვე ვიცით, რომ საინტერესო იყო ეს როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის, საინტერესო იყო პირველ რიგში სასტუმროებისათვის და ტურისტული ობიექტებისათვის, რომლებმაც შედარებით ნაკლებ სეზონზე მიიღეს ახალი ტურისტული ნაკადები. ეს პროექტი გრძელდება, კახეთი არის შემდეგი ამ მიმართულებით და ჩვენ უკვე
უახლოეს მომავალში დავაანონსებთ კახეთში რომელი სასტუმროები იღებენ ამ პროექტში მონაწილეობას და რომელი ღვინის მარნები მიიღებენ მონაწილეობას სასტუმროებთან. ბატონ გიორგი, 2018 წლის მთავარი გამოწვევა რა არის ტურიზმის მიმართულებით? თქვენ ერთ სტატიაში ახსენეთ, რომ კვალიფიციური კადრების არარსებობა და მომსახურების სექტორის გაუმჯობესება არის კიდევ წელსაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ამ მიმართულებით როგორია წელს მოლოდინები? რა თქმა უნდა, საქართველოს ჯერ შვეიცარია არ არის და რამოდენიმე მიმართულებით ჩვენ საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე ვდგევართ. მით უმეტეს გასათვალისწინებელია, რომ ტურიზმი არ გახავთ ეკონომიკის ისეთი სფერო, რომელიც ქვეყნის განვითარებასთან გარეშე დამოუკიდებლად შეიძლება ვითარდებოდეს. ნებისმიერი ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც საქართველოში ხორციელდება და დიდი აქცენტი კეთდება ამ მიმართულებით, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების და დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით, რა თქმა უნდა, ხელში უწყობს ტურიზმის განვითარებას. ამავდროულად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა თქვენ ახსენეთ, რომ რჩება მომსახურების ხარისხი ჩვენ ქვეყანაში. ამ მიმართულებით მხოლოდ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია წელიწადში 1300 ადამიანს, სექტორში დასაქმებულ ადამიანს უფასო ტრენინგს თავაზობს სხვადასხვა მიმართულებებით, სწორედ იმ მიმართულებებით, სადაც ყველაზე დიდი ჩავარდნა თუ ყველაზე დიდი საჭიროებაა ამ მიმართულებით. დასაქმების ფორუმზეც რომ გითხეთ, როგორც ვიცი, ამ მიმართულებითაც მუშაობთ, რომ კადრების გადამზადება მოხდეს და სტუდენტების დასაქმება. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გახავთ, რომ ის სტუდენტები, რომლებიც ამთავრებენ ტურიზმის ფაკულტეტებს, ისინი უფრო ძლიერად იყვნენ წარმოდგენილი და ტურიზმის სფეროს უფრო მეტი ახალი კადრი, პროფესიონალი კადრი შემატონ. ამ შემთხვევაში ამ პროექტი დასაქმების ფორუმი ახსენეთ. ეს არის პროექტი, რომელიც სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აპრობირებულია, რომელიც საშუალებას აძლევს სტუდენტებს და დამსაქმებლებს შეხვდნენ ერთად. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ტურიზმის სექტორის დამსაქმებლებზე ალაპარაკი და ამ ფორუმზე წარმოდგენილი იყვნენ ტურისტული კომპანიები და სასტუმროები, რომელიც ამავდროულად საკონდიციონო ბიუროს წევრები არიან და ყველა უმაღლესი სასწავლებლის თუ ტექნიკური სასწავლებლის სტუდენტს საშუალება ჰქონდა, როგორც გაეცნო ის გაცნობოდა პრაქტიკულ ინფორმაციას თუ რა საქმიანობს, როგორც სასტუმრო, ასევე ტურისტული კომპანია, ასევე თავის შეეთავაზებინა პოტენციური დამსაქმებლისათვის. ეს პროექტი, როგორც გითხარით, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ძალიან აპრობირებულია, ჩვენ წელს ჩავატარეთ პირველად და მომავალშიც გაგრძელდება იმისათვის, რომ საშუალება ჰქონდეთ სტუდენტებს, როგორც მიიღონ მეტი ინფორმაცია, ამავდროულად საშუალება ჰქონდეთ, რომ შეხვდნენ და კომუნიკაცია დაამყარონ პოტენციურ დამსაქმებლებთან. უმაღლეს სასწავლებლებთან თუ თანამშრომლობს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია იმისათვის, რომ უფრო ხარისხიანი კადრები გადაამზადოს და უფრო მეტი კვალიფიციური კადრი ყავდეს ბაზარზე. ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, თანამშრომლობთ. ამავდროულად ჩვენ და უმაღლესი სასწავლებლების ძალიან კარგი თანამშრომლობით ჩვენ სხვადასხვა ერთობლივ პროექტებს ვახორციელებთ. ერთ-ერთ მაგალითს გეტყვით, 200-მდე სტუდენტი ჩართულია კვლევაში, რომელიც გულისხმობს ტურისტული კომპანიების, ამ შემთხვევაში შემოყვანი ტურისტული კომპანიებისათვის კვლევის ჩატარებაში, თუ მათი კლიენტები, მათი ტურისტული ჯგუფები, როგორი პრეფერენციებით გამოირჩეოდნენ, რომელ ქვეყნებიდან მოგზაურობდნენ, რა შენიშვნები და რა მოსაზრებები ჰქონდათ საქართველოში მოგზაურობის შედეგად. ეს გარკვეულწილად წარმოადგენს სტაჟირება სტუდენტებისათვის, ისინი ხვდებიან იმ ორგანიზაციებში, რომლებიცშიც მომავალში შეიძლება პოტენციურად დასაქმდნენ და ამავდროულად ეცნობიან იმ დეტალებს და იმ სპეციფიკას, რომელიც ამა თუ იმ კომპანიას გააჩნია ტურისტული ჯგუფების მიღების დროს და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი თავს მოიყრის ერთ შედეგად კვლევაში, რომელიც მეტ ინფორმაციას მოგცემს, როგორც ჩვენ, ასევე ტურიზმის სექტორის მოთამაშეებს, თუ როგორი ჯგუფები და რა პრეფერენციები გამოირჩევიან. საინტერესო. და აუცილებლად უნდა გითხოთ, მაყურებელი არ მაპატიებს, რომ არ გითხოთ ჩექინ ჯორჯიაზე, რაიმე სიახლე თუ არის და ამ დროისთვის რის თქმა შეგიძლიათ, რომ დავაანონსოთ. უახლოეს მომავალში ჩვენ წარმოვადგენთ თუ როგორი იქნება ჩეკინი 2018 წელს. ძირითადი შინაარსი არ შეიცვლება, ეს არის პროექტი, რომელიც ხელს უწყობს მილიონობით შემოსულ ტურისტს უკეთესი შთაბეჭდილებით დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში. სპეციფიკა გააჩნია ამ ყველაფერს ის, რომ როგორც კი დაკონტრაქტება საერთაშორისო არტისტები, მხოლოდ მას
შემდეგ, როგორც კი შეთანხმდება ეს ვიზუალი და ნებისმიერი ის ინფორმაცია, რომელიც მათი მხრიდან უნდა იყოს დადასტურებული, სწორედ ამის შემდეგ აქვს საშუალება მთავრობას რომ ოფიციალურად წარადგინოს ეს სახელები. შესაბამისად, ეს პროცესი უახლოეს მომავალში დამთავრდება და ჩვენ წარვადგენთ, როგორი ღონისძიებები იქნება და სუბსიდირებული ამ პროექტის ფარგლებში და როგორი ვარსკვლავები ეწევა საქართველოს 2018 ანუ შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ უკვე რამდენიმე წამყვან შემსრულებელთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა. მადლობა ძალიან დიდი მემაყურებელს შევხსენეთ, რომ ჩვენთან ეთერში იმყოფებოდა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოკოვაძე. მე კი შემდეგ სამშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა მარიამ ადამიანს, მადლობა გიორგი ჩოკოვაძე საინტერესო ინფორმაციებისათვის. სანამ საქმიანი დილა დასრულდება, ტრადიციულ ანონსს სანამ გეტყვით, რას უნდა უყუროს დღეს აუცილებლად ბექაბაციკაცნა და თუ ჯალღონიასთან დღეს მაქვს პატივი, რომ თავად ბექამ გაგვეცნოს ის ინფორმაცია, რომელსაც საქმის კურსი დღეს ზუსტად 3-ზე წარმოგვიდგენს. ბექა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. საინტერესო მას თქვათ 15 საათიანი გამოშვება გოლის ბიზნეს დავები და სასამართლო პრაქტიკა დღეს კონფერენცია ძალიან საინტერესო. თქვათ ბიზნეს დავები და სასამართლო პრაქტიკა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა დღეს ჩვენი ქვეყნისთვის. გავიგებთ რას ეტყვიან მოსამართლეები ბიზნესს და რას ეტყვის ბიზნესი მოსამართლეებს. ასევე ვისაუბრებთ ტაქსების რეგულირების თემაზე, რომელიც ბოლო დროს გააქტიურდა და უფრო გააქტიურდება, რაც უფრო ზაფხული მოახლოვდება, რადგან ნებართვების გაცემა სწორედ ზაფხულიდან უნდა დაიწყოს. გარკვეულ შეღავათებს გეგმავს, ასე ვთქვათ. მერია არ გეგმავს, მაგრამ მერიას თვითმმართველობებს მიმართავს კახა კუჭავა, დეპუტატი შეღავათების დაწესების მოთხოვნით ჰიბრიდულ ავტომანქანებზე და ელექტრომობილებზე. ზოგადად ამ რეფორმის შინაარსზე იქნება საინტერესო ბატონ კახა კუჭავასთან საუბარი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარი უნდა იყოს. ასევე ბიზნეს დავაზე ვისაუბრებთ. ჩომახიძემ დაიწყო, ხოთაშორის ბიზნეს დავებისა და ბიზნეს დავები ამ ბოლო დროს რაღაცა ისე ვართ მე და დათო ჩალღონიაც რომ რაღაცა დავხელოვნდით მე მგონი და ბოლოს გადავწყვეტ პირდაპირ ეს ხარია თუ ის ხარე რომელს ეკუთვნის აი იმედია მაგნუმად ხო იმედია ბევრი кейსი იყო ისეთი რომელიც ჩვენს ეთერში დაიწყო გაიშალა ერთი მხარე მეორე მხარე და დღესაც ასეთ кейს ვიწყებთ ერთ-ერთს მოკლედ ეხება ერთ-ერთ კომპანიას რომელიც ზრდის პროდუქტებს აწარმოებს წინას არ ვიტყვი 15 საათზე მაყურებელი გაიგებს ასევე ეკონომიკური ატაშეების საკითხი რომელიც 2018 წელს უნდა გადაწყდეს ელენე ჩომახიძე მუშაობს თემაზე და ახოთ ასიახლეებს მოიძიებს ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის პრინციპში ეს არის თემების ნაწილი თუმცა მთლიანი გადაცემა აი ამ თემების გარშემო იქნება აგებული 15 საათიანი მოკლე ვიდეო ანონსი ვნახოთ და დამშვიდობისათვის კიდევ დაუბრუნდებით მაყურებლებს ბიზნეს დავები და სასამართლო პრაქტიკა კონფერენცია, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევას ეხება. რას ეტყვის სასამართლო ხელისუფლება ბიზნესს და ბიზნესი სასამართლო ხელისუფლებას. დეტალები საქმის კურსში. თბილისის მერია ტაქსის სექტორის რეგულაციებზე მუშაობს, რომელიც მათ შორის ნებართვების სისტემასაც მოიცავს. რა შემთხვევაში მიიღებენ სექტორში დასაქმებულების შეღავათს ნებართვის საფასურში და შეცვლის თუ არა არსებულ სურათს რეგულაციები. მოკლედ საინტერესო ეთერი გელოდება ზუსტად 15 საათზე და თუ ჯალღონიასა და ბექაბაციკაძესთან ერთად საქმის კურსში საღამოს შემაჯამებელ ეთერსაც უნდა დაელოდოთ 22 საათსა და 25 წუთზე და რა თქმა უნდა ქალების ნარატივს რომელიც სულ რამდენიმე წუთში კვანცელ აღიძესთან ერთად დაიწყება ტელეპიროზე მე ხვალამდე გემშვიდობებით ხვალ დილით 8-ზე ისევ საქმიანი ვიწყებთ დილას